დილა მშვიდობის მაგიდას ადგილზეა, ზოგადად მშვიდობაც არის და ყველაფერი საკმაოდ საინტერესოდ ვითარდება ტელეპირველში. გულისხმობ ტელეარხს, სადაც ბიზნეს მედია საქართველოს სუპერ საინტერესო პროექტებს ამზადებს და თავად ტელეპირველი კი სუპერ საინტერესო პოლიტიკურ შოუებს გთავაზობთ, ასე რომ უბრალოდ გადავწყვიტეთ სხვადასხვა მიზეზების გამო, რომელიც ძირითადად ბიზნეს და ეკონომიკას უკავშირდება, შედარებით განსხვავებული ლოკაციიდან შემოგთავაზოთ საქმიანი დილის დასაწყისი. ამას პერიოდულად გავაკეთებთ მიუხედავად ჩვენი ინფრასტრუქტურული თუ ტექნიკური შედარებით მწირი რესურსებისა, თუმცა სხვა ნამდვილად არ გვაკლია და იმ სხვას დანარჩენს ქვია ჩვენი ცოდნა ბიზნესის და ეკონომიკის და მათ შორის სატელევიზიო ფანტაზიას. არ მოაკლდება მაყურებელს. დილა მშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს. რადიო ჰერეთზე და თბილისზე, დილიდან სატელევიზიო და რადიო სივრცეში კი მობილურ ოპერატორებზე, მათ შემოსავლებზე, ბაზრის წილზე და ზოგადად ერთ-ერთ ყველაზე შემოსავლიან და საინტერესო ბიზნესზე დავიწყებთ საუბარს. ასეა, მათი აბონენტები, ანუ მომხმარებლები და შესაბამისად ჩვენი მაყურებლები, კიდევ ერთხელ ყველას უკლებლივ გისურვებთ წარმატებულ დღეს და დილა რა უკვე საქმიანი ამას გილოცავთ. მეტიც საქართველოს მოსახლეობა რომ იყოს იმდენი, რამდენიც მობილურის მომხმარებელია, ჩვენს ბედს ძაღლი ნამდვილად არ დახრებდა. ეკონომიკაც უფრო სწრაფად განვითარდებოდა და არც აპოკალიფსური დემოგრაფიული პრობლემების წინაშე ვიდგებოდით. მოდი გადავხედოთ ციფრებს და სტატისტიკას. დიახ, 3.729.625 მოსახლეიან ქვეყანაში და ეს გახლავთ აღწერის ბოლო შედეგები საქართველოში. მობილური აბონენტების რაოდენობამ 2016 წლის ბოლოს, ანუ მეოთხე კვარტალში 5.9 მილიონი აბონენტი შეადგინა. ანუ ჩვენ გვყავს 1.770.065-ით მეტი მომხმარებელი მობილურებისა, ვიდრე თავად საყოველთაო აღწევრის შედეგად დათვლილი მოსახლეობაა. ერთ ნომერს იყენებ თუ ორ ნომერს შენ? მეც. მაგრამ იყო პერიოდი, როცა ვიყენებდი ორს. მაშინ ამ სტატისტიკაში მოხვდებოდი 2015 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით კი აბონენტების რაოდენობა 31.000 აბონენტით იქნება ალბათ შენი ნომრის ბრალიც არის. დაახლოებით ეს იქნება, მაგრამ იგივე კომუნიკაციის ეროვნული კომისიის ინფორმაციით 2016 წლის ბოლოს მაქტიკომის საბაზრო წილმა მობილური აბონენტების რაოდენობის თვალსაზრისით და მიხედვით 39.2% შეადგინა. ჯეოსელის 35.1%, მობიტელი, ანუ იგივე ბილაინი 25.3% და სილქნეთი 0.4%. საინტერესოა შემოსავლების ნაწილი და რაც შეეხება უკვე ამ მიმართულებას, მობილური ოპერატორების საცალო შემოსავლებმა 2016 წელს 418 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 2015 წელს მიღებული საცალო შემოსავლების უფრო მცირე ნაწილი არის, დაახლოებით 2.7%-ით ნაკლები, რაც დაახლოებით 11.100.000 ლარით უფრო მეტი მონაცემია. საცალო შემოსავლების მიხედვით კი მაქტიკომის საბაზრო წილი 45.8%-ია, ჯეოსელის 36.8%, შესაბამისად მას მოყვება მობიტელი 17% და სილქნეთის წილი ამ შემთხვევაში მხოლოდ 3% შეადგენს. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია აცხადებს, რომ საქართველოში ყველაზე მეტად Samsung-ის მიერ წარმოებული მობილური აპარატებია გავრცელებული და ის მთლიანი მომხმარებლის 28.1%-ს იკავებს. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ანგარიშის მიხედვით მას მოსდევს Microsoft Nokia, მას მომხმარებლების 25.1%-ით ფლობს, აი რაც შეეხება Apple-ს, ანუ iPhone-ის მომხმარებელს, ეს არც მეტი არც ნაკლები 9.2%-ია, ხოლო Huawei-ის მომხმარებელი საქართველოში 7.7%-ია. შემდგომ მოდის Lenovo 4.8%-ით, ხოლო აი დანარჩენ წარმოებლებს ჯამში ბაზრის 20%-მდე უჭირავთ. ამ სტატისტიკაში მოხვედრის იმ წილს, რომელიც 9.2%-ს შეადგენს, ანუ iPhone-ის მომხმარებლები ვინც არიან, Apple-ის მომხმარებლები, მათ საინტერესო სიახლეები მაქვს. Apple-მა ხმით რეგულირებადი სპიკერი HomePod-ი წარადგინა, რომელიც მომხმარებელს მუსიკის ამორჩევისას და დაკვრის შესაძლებლობის ახალ ფუნქციებსაც აძლევს. ასევე gadgets ექნება შესაძლებლობა, რომ შენობაში ტემპერატურაც არეგულიროს. Smart Dynamics ეხოს წარმოებელი Amazon.com-ი გახლავთ. დინამიკის ღირებულება კი 350
$29 და ის ინტეგრირებულია ხმის დამხმარე პროგრამას სირთან. ახალ гаджет შესაძლებლობა ექნება გააგზავნოს ასევე ტექსტური შეტყობინება, მოიწიოს ახალი ამბები და სპორტული ღონისძიებები, აკონტროლოს მასთან თავსებადი მოწყობილობები და ნათურების და თერმოსტატების ჩათვლით იყოს სრულ კონტროლში. ამერიკული კომპანია AP HomePod-ის მიწოდებას ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში, ავსტრალიაში უკვე დეკემბერში დაიწყებს, საქართველოშიც იმედია რომ მალე ჩამოაღწევს. HomePod-ის სიმაღლე კი ახასიათებლებს რომ გავყვეთ 18 სანტიმეტრი იქნება და წარმოებულია ის თეთრ და რუხ ფერებში, შესაბამისად დიზაინთან დაკავშირებით შეგიძლიათ წინასწარი მონაცემები კარგად მოიწიოთ და ჩამოყალიბდეთ საქართველოს რო ჩამოაღწევს რომელ ფერს აირჩევთ. დიდი მნიშვნელობა სხვათა შორის არ აქვს, რომელ smartphones მოიხმართ, მაგრამ ერთს გეტყვით დანამდვილებით, რომ ავტობუსებში მგზავრობის საფასურის გადახდა მობილური ტელეფონითაც იქნება შესაძლებელი. თბილისის მერია განმარტავს, რომ სისტემის დანერგვის შემდეგ შესაძლებელი იქნება ავტობუსში გადახდისთვის მომხმარებელმა გამოიყენოს ქართული ბანკების მიერ გამოშვებული საბანკო ბარათები, სატრანსპორტო ბარათი, ასევე ვირტუალური გადახდის საშუალებები, როგორიცაა მობილური ტელეფონი ან სურვილისამებრ შეიძინოთ სატრანსპორტო ბარათები. მერის ინფორმაციითვე ქართული ბანკების მიერ გამოშვებული ბარათებით გადახდისას მომხმარებელი დამატებით არ გადაიხდის საბანკო მომსახურების საკომისიოს და ამავე პროექტის ფარგლებში გამოიცვლება ავტობუსებში არსებული მოძველებული ვალიდატორები, საუბარია გადახდის აპარატებზე, რომლებიც ახალი თანამედროვე აპარატურით ჩანაცვლდება. ამასთან მგზავრობის არსებული ტარიფი უცვლელი დარჩება. მოდი ახლა მოусმინოთ თბილისის მერის მოადგილეს ამ თემაზე. მე გეტყვით რომ ეს ტრანსპორტის გადახდის სისტემის მოდერნიზაციის პროექტზე მუშაობა ჩვენ დავიწყეთ გასული წლის ნოემბერში. შევხვდით დაახლოებით 10-მდე სოფტის მწარმოებელ მსოფლიოში ლიდერ კომპანიას, რათა მიგვეღო გამოცდილება ამასთან დაკავშირებით. შეიქმნა საკონკურსო დოკუმენტი, რომელიც გავლილია როგორც აზიის განვითარების ბანკის, ასევე BRD-ის შესაბამის კონსულტანტებთან, ასევე გადახდის სისტემებთან, ვიზას და მასტერკარდის ექსპერტებთან. სისტემა მარტივად გულისხმობს, რომ ჩვენ ვეძებთ ინვესტორს, რომელიც 10 წლის განმავლობაში მოახდენს ინვესტირებას თბილისის სატრანსპორტო სისტემის გადახდების სისტემის მოდერნიზებაში. აქ შექმნის იმ მოთხოვნებს, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული და გულისხმობს შესაბამის ტექნიკური პირობების დაკმაყოფილებას და ბუნებრივია მგზავრები მიიღებენ დაახლოებით მუნიციპალური ტრანსპორტის მგზავრების მოცულობა არის 230 მილიონი მგზავრობა წელიწადში. ისინი მიიღებენ, მაგალითად თუ აქამდე მხოლოდ სამგზავრო ბარათით და პირობითად ერთი ბანკის ბარათით არის შესაძლებელი გადახდა, ახალი სისტემის დანერგვის შემდეგ, რომელიც 1 წლის შემდეგ სრულად გაიშვება, მგზავრს ექნება საშუალება, რომ ყველა ბანკის ბარათით გადაიხადოს, სამგზავრო ბარათით, გადაიხადოს დიფერენცირებული ვადიანობის მქონე ბარათებით და გარდა ამისა უცხოეთიდან ჩამოსულ ყველა ტურისტს მას ექნება ვიზასთან ინტეგრირებული, მასტერკარდთან ინტეგრირებული ბარათი თუ სხვა სისტემებთან ინტეგრირებული ბარათები ექნება გადახდის შესაძლებლობა. ეს რაც დასანერგია, დასაინსტალირებელია და ინვესტირებას სჭირდება. მაგრამ მოდი გადავხედოთ იმას, რაშიც საქართველოს უპირობო ლიდერია მსოფლიოში და მართლაც გვაქვს ამაყო. 20 თებერვლიდან ნებისმიერ უძრავ ქონებაზე ამონაწერის შესახებ ინფორმაცია ბლოკჩეინ სისტემაში ავტომატურად იგზავნება. ამ დროისთვის ბლოკჩეინში უკვე 200,000-ზე მეტი ამონაწერის შესახებაა ინფორმაცია განთავსებული. ბლოკჩეინში მოხვედრილი მონაცემების წაშლა, შეცვლა, გადაწერა თუ უკანონოდ მანიპულირება შეუძლებელია. აღნიშნული სიახლე საჯარო რეესტრის მხრიდან ამონაწერის ჰეშირებას ითვალისწინებს. ჰეში ერთგვარი სიმბოლოების წყობაა, რომელიც თითეული დოკუმენტისთვის უნიკალურია. ამონაწერის უტყუარობას ბლოკჩეინსა და საჯარო რეესტრის ვებგვერდებზე არსებული ჰეშების იდენტურობა მოწმობს. შესაბამისად, ბლოკჩეინის მეშვეობით საჯარო რეესტრი უძრავი ქონების შესახებ ინფორმაციას კიდევ უფრო მეტად დაცულს. მსოფლიო მასშტაბით ხელმისაწვდომსა და გამჭვირვალეს გახდის. ბლოკჩეინის ქსელში უძრავ ქონებაზე ამონაწერის ნამდვილობის გადამოწმება ნებისმიერ მოქალაქეს სპეციალურ ვებგვერდზე შეუძლია. ძველი, ანუ 2017 წლის 20 თებერვლამდე მომზადებული ამონაწერების ბლოკჩეინში ასახვა, მხოლოდ ამონაწერის განახლების შემთხვევაშია შესაძლებელი განახლებული ამონაწერის შესახებ ინფორმაცია ავტომატურ რეჟიმში ბლოკჩეინის გლობალურ ქსელში აისახება. მოქალაქეებს ამონაწერის განახლება შეუძლიათ ინტერნეტით, ასევე საჯარო რეესტრის ტერიტორიულ სამსახურებში, იუსტიციის სახლებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში.
ეს ბლოკჩეინის სიახლეები, რომელსაც მუდმივად განვაახლებთ ჩვენი მაყურებლებსაც და ისინი აუცილებლად იქნებიან ამ ყოველფრის საქმის კურსში. მე კი მოდის მოყვარულებს მინდა ერთი ინფორმაცია მივაწოდო, განსაკუთრებით გავუხარდებოდათ მაშინ მათ გუშინ გავრცელებული ინფორმაცია, რომ მუცხვაჩი მოღვაწე ქართულ დიზაინერს დემნა გვასალიას მოდის ოსკარი გადაეცა. საერთოდ არ ვიცოდი თუ მოდის ოსკარი არსებობდა, ის უნდა ვაღიარო ესეც. და განსაკუთრებით საინტერესო თამობს წამყვანი დემნა გვასალიას სახელს და გვარს. ის წლის საერთაშორისო დიზაინერი გახდა, ყველაზე პრესტიჟული და პოპულარული ჯილდო ბალენსიაგას დიზაინერს ნიუ-იორკში CFDA-ის დაჯილდოების ცერემონიალზე გადასცეს. გვასალიამ თავისი ჯილდო ძმას და ბებიას მიუძღვნა. ორგანიზატორების განცხადებით კი მან მოდის სამყაროში ნამდვილი რევოლუცია მოახდინა. მოდელიერმა მოდის სამყაროში უმაღლესი ჯილდო ვეტმანისა და ბალენსიაგასათვის შექმნილი ბოლო დროინდელი კოლექციებისათვის მიიღო და წლის ყველაზე პრესტიჟული დაჯილდოების ცერემონიალი ნიუ-იორკში პირველად უნდა აღვნიშნოთ, რომ 1991 წლიდან ტარდება. ნომინანტებს მოდის სფეროში მოღვაწე 1500 კაციანი ჟიური ასახელებს და წლის საუკეთესოები ხმათა უმრავლესობით ვლინდებიან. შესაბამისად, აღმოჩნდა, რომ დემნა გვასალიამ ყველაზე მეტი მხარდაჭერა მოიპოვა და ის სწორედ მოდის ოსკარის მფლობელი გახდა. თქვენ ახლა კაცში ხედავთ იმ მომენტს, როდესაც ის გამარჯვებულად დაასახელეს. წარმატებას უსურვებთ ქართულ დიზაინერს და ქართული დიზაინის მოყვარულებს, ასევე დარწმუნებული რომ კიდევ ბევრი საინტერესო სიახლე ელოდებათ მომავალში. ეს მოდის ტენდენციებისათვის განსაკუთრებით საინტერესო მოვლენა იქნება და მათთვის ვინც ამ ყველაფერს თვალს ადევნებს, მაგრამ მოდით გადავხედოთ ტრადიციულად საქმიანი დილის იმ პატარა ვიდეოკოლარს, რომელიც კონკრეტული დღის და ამ შემთხვევაში უკვე 8 ივნისის მოვლენებს და მნიშვნელოვანი პრინციპში მოვლენების ჩამონათვალს აერთიანებს. 8 ივნისს მსოფლიო ოკეანეების საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ინიციატივა თარიღის დაწესების შესახებ 1992 წელს რიო-დე-ჟანეიროში გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე გამოითქვა. ოკეანეების მსოფლიო დღე პირველად გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სპეციალური რეზოლუციით 2009 წელს აღნიშნეს. ამ თარიღს ყოველწლიურად მსოფლიოს 120-ზე მეტი ქვეყანა უერთდება და ოკეანეების საერთაშორისო დღის ფარგლებში იმართება სხვადასხვა ღონისძიებები, კონფერენციები, ფორუმები, რომელთა მთავარ თემას ოკეანეების სისტემის მავნე ზემოქმედებისაგან დაცვა და ეკოლოგიური გარემოს გაუმჯობესება წარმოადგენს. 1793 წლის 8 ივნისს ისლანდიაში ამოფრქვევა დაიწყო მოქმედმა ვულკანმა სახელწოდებით ლაკი. ვულკანმა 10,000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, ათასობით მცხოვრებელმა დატოვა სახლი და დროებით საცხოვრებელს შეაფარა თავი. ლავის ამოფრქვევა 8 თვე გრძელდებოდა. ვულკანზე მდებარე მცენარეული საფარის 75% საერთოდ გაქრა. ეს წელი ისლანდიელებმა საშინელ ყინვაში გაატარეს. ვულკან ლაკის ამოფრქვევიდან 7 წლის განმავლობაში ქვეყანაში შიმშილი და სიღარიბე მეფობდა. 1895 წლის 8 ივნისს დაიბადა ლეგენდარული ესპანელი ფეხბურთელი და მწვრთნელი სანდიაგო ბერნაბეუ. 18-წლიანი საფეხბურთო კარიერის განმავლობაში მან 1200-ზე მეტი გოლი გაიტანა. 1917 წელს მოიგო ესპანეთის თასი. 1927 წელს დაასრულა კარიერა და მუშაობა დაიწყო კლუბის მწვრთნელად. 1953 წელს ბერნაბეუ კლუბის პრეზიდენტად აირჩიეს. სანდიაგო ბერნაბეუს პრეზიდენტობისას რეალი 18-ჯერ გახდა ესპანეთის ჩემპიონი, 6-ჯერ მოიპოვა წარმატება ქვეყნის თასისთვის და 6-ჯერ დაეუფლა ჩემპიონთა თასს. გიორგი, თქვენთვის კარგად ნაცნობ ადგილას გადაინაცვლა. ამ ლოკაციას მალე მეც შევერთდები, თუმცა წინ საინტერესო ამბები გველოდება, უნდა ვნახოთ ვიდეო ანონსი. ვინ გვესტუმრებიან დღეს დილიდან საქმიან დილაში და ვის უმასპინძლებთ ჩვენ? ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. ლელა წითლანაძე, მარკეტინგის და მენეჯმენტის სკოლის ხელმძღვანელი. ნინო ჩუტკერაშვილი, ვარშავის პრუსის სახელობის უნივერსიტეტის წარმომადგენელი საქართველოში და პროექტების ხელმძღვანელი. ნინო პაპავა, გალტენტაგარტის საინვესტიციო კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი. ზაზა აბაშიძე, ნინო ჩიფჩიურს, ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოს უმასპინძლებს. გვესტუმრება ნინო გამრეკელი, ექსპო ჯორჯიას პროდუქტის განვითარების დეპარტამენტის უფროსი. იკა ქარდავა, პროფერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი მასპინძლობს ოლგა აჯგიბეცევას, აისეტის კვლევითი ცენტრის მკვლევარს, ვლადიმერ მაღნარაძეს, TBC ბანკის უზრუნველყოფის მართვის და შეფასების განყოფილების უფროსს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. დილა საქმიანია, ვართ TV პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. მე მიხარია რომ საქმიანების რიცხვი და რაც თავარია ხარისხით დილაობით იზრდება გეომეტრიული პროგრესიით, ამაზე მეტყველებს თქვენი ყურადღება, მოწერილობები, კომენტარები, შენიშვნები.
ყოველთვის მზად ვართ და ყოველთვის მზად ვართ ყოველდღიურად შემოგთავაზოთ ჩვენი საქმიანი ეთერი, რომლის განუყოფელი ნაწილია ის საინფორმაციო ბლოკი ეკონომიკაზე და ბიზნესზე, რომელსაც ტრადიციულად ანნა შემოგთავაზებთ. ანა კიდევ ერთხელ დილამშვიდობის მიუხედავად იმისა, რომ სულ რაღაც 5-20 წუთის წინ ერთად წარვადგენდით ამ ლოკაციაზე მობილურების რეიტინგებს. დღევანდელი სიურპრიზი აუცილებლად იქნება მომავალში განახლებადი. ჩვენ წინ კიდევ ბევრი საინტერესო გველოდება რა ივნისის საქმიან დილაში და მოდით ჯერ ბიზნეს სიახლეები მოვისმინოთ სულ რამდენიმე წამში. საქართველოს პარლამენტში ინიცირებულია საკანონმდებლო პაკეტი, რომლის მიხედვითაც საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილება შედის. კანონპროექტის ავტორი საჯარო სამსახურის ბიურო, ინიციატორი კი საქართველოს მთავრობაა. ცვლილების მიხედვით საჯარო დაწესებულებების რეორგანიზაციის ლიკვიდაციის გამო სამსახურიდან გათავისუფლებულ საჯარო მოხელეს კომპენსაცია ერთი თვის თანამდებობრივი სარგოს ოდენობით აღარ მიეცემა. კერძოდ, როგორც კანონპროექტში აღნიშნული, საჯარო მოხელეს ერთი თვის თანამდებობრივი სარგოს ოდენობის კომპენსაცია მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა გადაეხადოს, თუ ჯანმრთელობის მდგომარეობის ან და ხანგრძლივი შრომის უნარობის გამო გათავისუფლდება სამსახურიდან. მაშინ, როდესაც მოქმედი რედაქციით ამ კომპენსაციას საჯარო დაწესებულების რეორგანიზაციის, ლიკვიდაციის ან და მისი სხვა საჯარო დაწესებულებებთან შერწყმის გამო შტატების შემცირებასთან დაკავშირებით გათავისუფლებული საჯარო მოხელეც იღებდა. არ ვიცი ეს რისი წინაპირობა იქნება, მაგრამ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რას გადაწყვეტს მოქმედი ხელისუფლება. ახლა კი გადავხედოთ სტატისტიკას. 2017 წლის მაისში საქართველოში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა 85,600 ტონა შეადგინა, რაც 10,400 ტონით, ანუ 12,2% ნაკლებია აპრილისთვის მაჩვენებელზე. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, მიმდინარე წლის პირველი 5 თვის განმავლობაში ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტმა 371,700 ტონა შეადგინა, რაც 42,700 ტონით, ანუ 11,9%-ით ნაკლებია გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე. 2017 წლის მაისში კი ბენზინის საწვავის იმპორტმა 45,200 ტონა შეადგინა, ხოლო დიზელის საწვავის იმპორტმა 40,400 ტონა. ქვეყნების მიხედვით 2017 წლის მაისში ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა კი რუმინეთიდან არის განხორციელებული. ირანიდან განზრდილი ტურისტული მოთხოვნის ფონზე თეირანი-თბილისი-თეირანის მიმართულებით კიდევ ერთმა ავიაკომპანიამ დაიწყო ფრენა. ირან ასემან ეირლაინსის საჰაერო მიმოსვლას 27 ოქტომბრამდე კვირაში ორჯერადი სიხშირით ყოველ სამშაბათს და პარასკევს განახორციელებს. ამ დრომდე საქართველოს და ირანს შორის რეგულარულ ავიარეისებს კი 5 კომპანია ახორციელებდა. ავიაკომპანია SCAT აქტაო ქუთაისი აქტაოს რეისებს დაიწყებს. რეისები შესრულდება ასევე კვირაში ორჯერ სამშაბათობით და ხუთშაბათობით. ფრენის დრო 1 საათი და 10 წუთი იქნება. ავიაკომპანია SCAT არის ყაზახეთის ერთ-ერთი უმსხვილესი გადამზიდავი კომპანია, რომელმაც ერთ წელიწადში 9 მილიონზე მეტი მგზავრი გადაიყვანა. ავიაკომპანიის საჰაერო ფლოტი კი მოიცავს 17 საჰაერო ხომალდს, რომლიდანაც 14 ავიაკომპანიის საკუთრებაა. თბილისსა და ქუთაისში ლოჯისტიკური ცენტრების განვითარება იგეგმება. ახალ საინვესტიციო პროექტს ეკონომიკის მინისტრი 8 ივნის ტექნოპარკში წარადგენს. თანამედროვე ლოჯისტიკური ცენტრების ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება გერმანულმა კომპანიამ მოამზადა. პროექტი ჩქაროსნული ავტომაგისტრალის განხორციელების ნაწილი გახდათ და პროექტი წარმოადგენს საქართველოს მთავრობის პოლიტიკის ნაწილს, რომლის მიზანიც არის საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობის გამოყენება, უკეთ და ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალის სრულად რეალიზება. აცხადებს ეკონომიკის სამინისტრო და დეტალების წარდგენას უკვე დღეისთვის აანონსებს. პარლამენტმა ლუდის აქციზის განაკვეთის ცვლილებების შესახებ დაიწყო განხილვები. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა მხარი დაუჭირა საქართველოს მთავრობის კანონპროექტს საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. კანონპროექტი ითვალისწინებს ლუდსა და ეთილის სპირტის შემცველ ალკოჰოლურ სასმელებზე აქციზის ფასის ცვლიებას. კერძოდ, კანონპროექტით აქციზის თანხა განისაზღვრება ალკოჰოლიანი სასმელის მოცულობით, ალკოჰოლის მოცულობით ან თავად სასმელში
ალკოჰოლის პროცენტული მაჩვენებლით. შედეგად ლუდზე აქციზის განაკვეთი განისაზღვრება მასში თავად ალკოჰოლის შემცველობის მიხედვით, რასაც ლუდის ინდუსტრია დიდი ხანია ითხოვს და ამ თემასთან დაკავშირებით არა მხოლოდ საქმიან დილაში, არამედ ჩვენ სხვა გადაცემებშიც არაერთხელ გვისაუბრია, მათ შორის სფეროს წარმომადგენლებთან ერთად. დღეს ალაოს ლუდზე აქციზი 1 ლიტრზე 60 თეთრია, ხოლო პროექტის მიხედვით 1 ლიტრ ალაოს ლუდზე აქციზის განაკვეთი 12 თეთრამდე დაიწევს ალკოჰოლის შემცველობის პროცენტული მაჩვენებლის ყოველ ერთეულზე. ასევე ის უნდა აღვნიშნოთ, რომ განმარტებით ბარათში ნათქვამია, რომ ამ სტრუქტურით აქციზის გადასახადის სტრუქტურა შესაბამისობაში მოვა ევროპულ ქვეყნებში არსებულ სტანდარტებთან. ამ ყველაფერზე აუცილებლად საქმის კურსში იქნებით უფრო სცლად, ყველა დეპუტატის, ყველა მხარის და თავად ამ სფეროს წარმომადგენლების პოზიციებთან დაკავშირებით ზუსტად 3-ზე ბექა ბაციკაძესთან საქმის კურსში. და კიდევ ერთი ამბავი, რომელიც გუშინდელი საქმის კურსიდან უნდა გაუზიაროთ საქმიანი დილის მაყურებელს, გეგმავს თუ არა მერია ვერტიკალური პარკინგების ქალაქში განთავსებას, რომლის პრეზენტაციაც საპარტნიორო ფონდმა გამართა. ამ კითხვის პასუხი ჩვენ საქმის კურსში ვიცე-მერისგან მივიღეთ. და იდეა საინტერესოა მთლიანობაში და ბუნებრივია კარგია ეს ნოუ-ჰაუ ჩვენს ქვეყანაში შეიქმნა. ჩვენ ამ ეტაპზე არ გქონია რაიმე კონკრეტული ასე ვთქვათ მოლაპარაკებები ასეთი ტიპის პარკინგების ქალაქში განთავსებასთან დაკავშირებით, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ორი მნიშვნელოვანი მომენტია აქ ალბათ, რაც უნდა იქნას დაკმაყოფილებული, თუ ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული. პირველი ეს უკავშირდება უსაფრთხოების ნაწილს და ექსპლუატაციის ვადებს და ამაზე ბუნებრივია უნდა კომპეტენტური შესაბამისი უწყების დასკვნა საჭირო, რომ ეს უსაფრთხოების ნაწილი იყოს გარანტირებული და ბუნებრივია ასევე მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის ქალაქის სახესთან შესაბამისობა. ბუნებრივია არსებული კონსტრუქციები უნდა იყოს შესაბამისი იმ იერსახესთან და იმ გარემოსთან, დაუშვათ სადაც იქნება პოტენციურად მისი განთავსების ადგილი. მე გეტყვით, რომ ამ ეტაპზე რაიმე კონკრეტული საუბარი ამ საკითხთან დაკავშირებით არ გქონია, ალბათ. თუმცა მზად ხართ, რომ ეს საუბარი დაიწყოთ კომპანიასთან იგივე საპარტნიორო. მე დავასახელე ორი მთავარი პირობა, რაც არის მნიშვნელოვანი აღნიშნული პროექტის დასაწყისად. პირველი ქართული ვისკი ჯიმშერიკი ჩინეთის ბაზარზე გავიდა. კომპანია ასკანელი ძმების დამფუძნებელმა ჯიმი ჩხაიძემ მოგვაწოდა ამის შესახებ ინფორმაცია და ის ამბობს, რომ ქართული ვისკი დაინტერესება არის სხვა საერთაშორისო ბაზრებიდანაც, როგორიც არის მაგალითად ინგლისი და სხვა ევროპული ქვეყნები. ის ამბობს, რომ ვისკი ლონდონის საერთაშორისო გამოფენაზე იყო წარდგენილი, სადაც სპეციალისტების მხრიდან დადებითი შეფასებები დაიმსახურა. შრომის უსაფრთხოების წესების დარღვევისათვის კომპანიებს 50-დან 5,000 ლარამდე ჯარიმები დაუწესდებათ. ახალი კანონპროექტის თანახმად მძიმე სამუშაოების განხორციელება გამოიწვევს დაჯარიმებას 500 ლარის ოდენობით, მისი განმეორების შემთხვევაში კი ჯარიმა ორმაგდება. შრომის უსაფრთხოების პირობების დაცვაზე ზედამხედველი ორგანოს საქმიანობისათვის ხელი შეშლა ასევე გამოიწვევს გაფრთხილებას, მისი განმეორება კი ჯარიმას 200 ლარით. შრომის უსაფრთხოების ნორმების კრიტიკული შეუსაბამობა კი გამოიწვევს თავის მხრივ დაჯარიმებას 5,000 ლარის ოდენობით. საერთაშორისო აუდიტორული და საკონსულტაციო ფირმა EY-ის კვლევით თურქეთში პირდაპირ ინვესტიციების ჩადება წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 3%-იან მატებას განიცდის. ეს იმას ნიშნავს, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში უცხოელების მხრიდან თურქულ პროექტებში ჩადებულმა ინვესტიციებმა 5-ჯერ იმატა. 2006 წელს უცხოელებმა 28 პროექტში მიიღეს მონაწილეობა, ეს ციფრი გასულ წელს 138 იყო, რამაც 7,000-ზე მეტი უმუშევარი დაასაქმა. კვლევა EY-ი მსოფლიოს 505 კომპანიის ხელმძღვანელთან საუბრის შედეგად ჩაატარა. დონალდ ტრამპი კი ამბობენ, რომ შტატების ტურიზმს აზარალებს. ამ სათაურით გამოქვეყნა სტატია CNN Money-მ. გამოცემის ცნობით, ამერიკის პრეზიდენტი არ წყვეტს საუბარს სამოგზაურო აკრძალვებზე, რაც შტატების ტურიზმის ინდუსტრიისათვის განსაკუთრებით ცუდია. გამოცემა წერს, რომ ტრამპის რიტორიკა და პოლიტიკა საერთაშორისო მოგზაურებს სიგნალს უგზავნის, რომ ამერიკა მათთვის კარს ხურავს. საერთაშორისო ბიზნეს სამოგზაურო ასოციაცია კი ამერიკაში 1,3 მილიონი ტურისტის დაკარგვას ელოდება და ეს ყველაფერი 2017 წელს. ავსტრალიის ეკონომიკა უკვე 103 კვარტალია ზედი ზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის ეკონომიკა 26 წელია არ შემცირებულა. წლის პირველ 3 თვეში ავსტრალიის ეკონომიკა 0,3%-ით გაიზარდა. ამჟამად დისკუსია მიდის კითხვაზე, არის თუ არა ეს მსოფლიო რეკორდი. მანამდე რეკორდულ მაჩვენებლად ნიდერლანდების ეკონომიკის ზრდა ითვლებოდა, ეს იყო 1992 წლიდან 2008 წლამდე. თუმცა სხვა მონაცემებით იაპონიამ რეცესიის გარეშე 123 კვარტალი გაატარა. ეს საუბარია უკვე
მონაკვეთზე, რომელიც 1960-დან 93 წლამდე პერიოდს მოიცავს. კომპანია სოკარი თურქეთში კიდევ ერთ მსხვილ ნავთობპროდუქტების კომპლექსს აშენებს და როგორც კომპანიაში ამბობენ, ამ სიახლეზე ახალი ქარხანა მართვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინვესტიცია იქნება. სოკარ ენერჯი ამჯერად პარტნიორების მოძიების ეტაპზე არის. კომპანია თანამშრომლობას საუდის არაბეთის უმსხვილეს კომპანია საუდი არმაკოსთანაც არ გამორიცხავს. რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის $1 მილიონიანი საათი კი აუქციონზე იყიდება. ბლუმბერგი წერს, რომ მისი საათი ცეცხლგამძლეა და გამოცემა აღნიშნავს იმასაც, რომ მოდელი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულია და ის $880,000 ღირს. როგორც ჩანს, საათი პუტინმა ლონდონში შეიძინა, თუმცა შეძენის დრო უცნობია. შესაბამისად, უცნობი არის, რამდენი იქნება მაქსიმალური განაცხადი ამ საათთან დაკავშირებით. დღის წესრიგსაც უნდა გადავხედოთ. ნაცაძე თბილისში ექსპო ჯორჯიას მესამე პავილიონში ევროკავშირის პროექტი საქართველოს სტანდარტიზაციის და მეტროლოგიის ინფრასტრუქტურის შემდგომი განვითარების მხარდაჭერა ევროკავშირის საუკეთესო პრაქტიკის შესაბამისად დახურვის კონფერენციაა დაგეგმილი და ამ ღონისძიებას საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე დაესწრება. 11 საათზე კი ფონდ ქართული გალობის სათაო ოფისში შედგება პრესკონფერენცია საქართველოს ჩინეთის დიპლომატიური ურთიერთობის 25 წლის თავისადმი მიძღვნილ კულტურულ ღონისძიებასაც უმასპინძლებს ეს გარემო. ასევე 11 საათზე წყალტუბოში სასტუმრო წყალტუბო პლაზაში გაიმართება პრესკონფერენცია დავით აღმაშენებლის სახელობის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ავიაკომპანიას კატის მიერ პირველი პირდაპირ რეისის აქტაუ ქუთაისი აქტაუს გახსნასთან დაკავშირებით. და 12 საათზე უკვე სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებული დავების განხილვის საბჭოს წევრის არჩევნებია ჩანიშნული. ასევე 12 საათზე მთავრობის ადმინისტრაციაში მთავრობის მორიგის ხდომა გაიმართება და თელერეგელანტია ჩაგაყენებს საქმის კურსში ყველა იმ დეტალზე და საკითხზე, რომელზეც მთავრობის წევრები იმსჯელებენ, ოღონდ ეს 3 საათზე ბექაბაციკაძესთან ეთერში. 14 საათზე კი ტექნოპარკში საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კახარია კერძო სექტორის და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებს ახალ საინვესტიციო პროექტს გააცნობს, რომელიც მიზნად ისახავს თბილისსა და ქუთაისში ლოჯისტიკური ცენტრების განვითარებას. არც ამ თემას გამოვტოვებთ და დღის განმავლობაში აუცილებლად იქნებით ამაზეც ინფორმირებული. 17 საათსა და 30 წუთზე კი განახლებული ჟორდანიას კლინიკა გაიხსნება, რომელსაც კლინიკის ახალი ხელმძღვანელი საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე და ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები დაესწრებიან. აი ასეთი არის დღევანდელი ხუთშაბათი დღე. შაბათ-კვირისთვის მზადება ჯერ ცოტა ადრეა, ამიტომ უნდა გადავხედოთ დანარჩენ მნიშვნელოვან და საჭირო ინფორმაციასაც საქმიანი ადამიანებისთვის და სულ რამდენიმე წამში მოვისმინოთ ვალუტის კურსი. მოკლედ ვიდრე ვალუტის სიახლეებს მოგახსენებდეთ, ერთი ინფორმაცია, რომელსაც სააქციო საზოგადოება თელასი ავრცელებს, გუშინ ღამით უბრალოდ დილისკენ 3:30-ზე GVP-ის წყლის მილსადენის დაზიანების გამო დატბორილია თელასის მაღალი ძაბვის ქვესადგური დიღომი 1, რის გამოც ქვესადგური არის გამორთული და შესაბამისად დაახლოებით დიღმის 15,000 მომხმარებელს, ეს ძალიან ბევრია, არ მიეწოდება ელექტროენერგია ამჟამად და ასევე ელექტროენერგიის გარეშე არის დარჩენილი დიღომში განთავსებული საავადმყოფოებიც. საგანგებო სიტუაციათა სამსახური ახორციელებს GVP-სთან ერთად წყლის ამოტუმის სამუშაოებს და შესაბამისად თელასის ტექნიკური სამსახური საგანგებო რეჟიმში მუშაობს, რომ უმოკლეს ხანში მოხდეს აღნიშნული ასე ვთქვათ აღდგენითი სამუშაოების დროულად დასრულება და მომხმარებლებისთვის ელექტროენერგიის აღდგენა, ანუ საკმაოდ დიდი რაოდენობის და მოცულობის რაიონს და რეგიონს არ აქვს დედაქალაქში ამჟამად შუქი, თუმცა ეს კიდევ აღმოფხვრადია, ამასაც არავის არ უსურვებ, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ საავადმყოფოები გამართულად მუშაობდნენ. კარგი, გადავიდეთ ახლა
ვალუტაზე ლარი დოლართან მიმართებაში დაეცა, აი ევროსთან კი გამყარდა. ეროვნული ბანკი იუწყება, რომ 7 ივნის ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარდა და ისევ ფაქტიურად დოლარსა და 4 თეთრის ფარგლებში ტრიალებს კურსი, რომელიც დღეს მოქმედებდა იყო 2 ლარი და 86,000 და ეხლა არის 98,000. დოლარის ცვლილებამ ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში სულ რაღაცა თეთრის 2,100 შეადგინა, გაუფასურდა უფრო ევრო, რომლის კურსი 2 და 7-ია და ამ შემთხვევამ ცვლილებამ ასევე 7,000 თეთრი შეადგინა. გამყარდა თურქული ლირა 0,78, ხოლო ასევე გამყარებულია ფუნტი და იგი ღირს 3 ლარი და 1 თეთრი და 10 თეთრი უკაცრავად. 2017 წლის 1 სექტემბრიდან ეროვნული ბანკი მიმოქცევაში 5 ლარის ნომინალის განახლებულ ბანკნოტებს გამოუშვებს. განახლებული 5 ლარის ნომინალის ბანკნოტის დიზაინის ავტორი ბაჩა მავაზონია. ბანკნოტზე შენარჩუნებულია თავდაპირველი თემატიკა. წინა მხარეს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტია გამოსახული. ივანე ჯავახიშვილის განსხვავებული პორტრეტი გაუმჯობესებული რელიეფურობის ხარისხითა და მოცულობით. ბანკნოტის უკანა მხარეს თქვენ ახლა ხედავთ რევერსზე გამოსახული იყო ნიკო ფიროსმანის ტილოები მეთევზე წითელ პერანგში და კალო და ასევე საქართველოს სახელმწიფო გერბი. 5 ლარის ნომინალის განახლებული ბანკნოტი დაცულია მომხმარებლებისათვის მარტივად ახმადი და ამავე დროს თანამედროვე დამცავი ნიშნებით. მათ შორის დატანილია ნომინალის ამოცნობი ნიშანი სუსტი მხედველობის მქონე პირთათვის. ეროვნული ბანკის ცნობით 10 ლარის ნომინალის განახლებული ბანკნოტი მოგვიანებით გამოვა მოხმარებაში. შეგახსენებთ, რომ განახლებული 20 და 50 ლარიანი ბანკნოტები მიმოქცევაში 2016 წლის 1 თებერვლიდან ჩაეშვა, აი რაც შეეხება 100 ლარის ნომინალის განახლებულ ბანკნოტებს, იგი ის ამავე წელს მოგვიანებით ჩაეშვა მიმოქცევაში. განახლებული ბანკნოტების შესახებ დაწვრილებითი ინფორმაციის მისაღებად შეგიძლიათ ეწვიოთ შესაბამის სპეციალურ ვებგვერდს, მაგრამ ძალიან აქტიურად გამოიყენეთ საქართველოს ეროვნული ბანკის ვებგვერდი, რომელიც გარდა ახალი ბანკნოტებისა სხვა უამრავი ინფორმაციის მატარებელია. კარგი, გადავიდეთ კიდევ ერთ ინფორმაციაზე, მით უმეტეს ცხრის ნახევარიც უკვე სრულდება CEU დეველოპმენტის და გარემოს ეროვნული სააგენტოს ამინდის პროგნოზის დრო. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში ძირითადად დღეს განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასებით და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოში, ზოგიერთ აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში კი ხანმოკლე წვიმა ელჭექით, აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერი სეტყვაც. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგან ელჭექის დროს შესაძლებელია რომ გაძლიერდეს. სოხუმში მოკლე წვიმა ნავარაუდები და 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბათუმში 25 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოთ ჩაევლოს დღე, ისევ როგორც ქობულეთში და აქაც 25 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 30 გრადუსი იქნება დღეს განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა, ზუგდიდში 29, ოზურგეთში 28, ონში ხანმოკლე წვიმა იქნება და 27 გრადუსი, გორში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ცხინვალში 27 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში კი 30 გრადუსი. იწვიმებს რუსთავში და ახალციხეში 29 და 26 გრადუსი იქნება შესაბამისად, ბორჯომშიც ხანმოკლე წვიმა ნავარაუდები და 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბაკურიანში კი 24 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც დღის მეორე ნახევრიდან იწვიმებს. ახალქალაქში 23 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში 21, თელავში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმასთან ელჭექით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი აბა ქარის გარეშე როგორ შეიძლებოდა, რომელიც ელჭექის დროს შესაძლებელია რომ გაძლიერდეს კიდეც და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში იქნება 29 გრადუსი. მადლობა ანა ალპიაშვილს, ველით მას ჩვენს ძირითად ლოკაციაზე, ვართ ტევ პირველზე.
შეფერილი და დაწყებული გვაქვს ეთერი საქმიანებს, ასე რომ აწი რა გოგაჩერებს, ეხლაც და ზოგადად ბედნიერი 8 ივნისი ყველას საქმიანი რო იქნება ამის გარანტიას მე გაძლევთ, რადგან ხართ ჩვენთან ერთად ტელეპიროზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. სულ მალე დაგიბრუნდებით. ჩვენც ვზრუნავთ ჩვენ შემოსავლებზე რეკლამის დრო ტელეპიროზე. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილას უყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით და სხვათა შორის თბილისში ევროპული კვალიფიკაციის სერტიფიკატის მიღება სულ მალე იქნება შესაძლებელი. 23 ივნისიდან დაიწყება ბიზნეს ტრენინგები, რომელიც 3 თვის განმავლობაში გულისხმობს ვორქშოპებს თემაზე თანამედროვე მსოფლიო და ევროპული ბაზრის გამოწვევები და მოთხოვნები PR-სა და მარკეტინგში. ამ ტრენინგის მონაწილეები კი ევროპული კლასიფიკაციის და კვალიფიკაციის მოზიარეები იქნებიან. ლელა წითლანაძეს მარკეტინგისა და მენეჯმენტის სკოლის ხელმძღვანელს, ნინო ჩუტკერაშვილს ვარშავის პრუსის სახელობის უნივერსიტეტის წარმომადგენელს, საქართველოში და პროექტების ხელმძღვანელს მასპინძლობთ საქმიანი დილაში მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველივე წენდება ბოდიში გიორგი, რომელიც აქ იყო, რომელზეც ჩვენს ჰქონდა რეაქცია, ეს იყო სერტიფიკატების მიღება, რომელიც ევროპული კვალიფიკაციის იქნება და საქართველოში იქნება ისე შესაძლებელი, რომ არ მოუწევთ საზღვარგარეთ გასვლა, გამოცდების ჩაბარება, გასაუბრებებზე სიარული და ასე შემდეგ. აი ეს არის ამოსავალი წერტილი ალბათ ამ ყველაფრის და როგორ მაინტერესებს შედავროთ. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და დიდი მადლობა იმისთვის, რომ საშუალება მოგვეცა დავაანონსოთ ჩვენი ტრენინგი, რომელიც 23 ივნისს გაიმართება. ტრენინგის სახელწოდება ესეთია: მსოფლიო ბაზრის გამოწვევები მარკეტინგსა და PR-ში. აქვე მინდა აღვნიშნო ის, რომ ეს არის ახალი პროდუქტი, თუმცა თავად ტრენინგები არ წარმოადგენს თავისთავად დიდ სიახლეს. მარკეტინგსა და მენეჯმენტის სკოლა 5 წელი ახორციელებს ბიზნეს ტრენინგებს და სიახლე გახლავთ ის, რომ ზოგადად იზრდება ბიზნესი, ბიზნესის მოთხოვნებიც იზრდება, თავისთავად ორიენტირი ხდება ჩვენთვის ევროპული ბაზარი და თუ კი გადავხედავთ საგარეო ვაჭრობას, ექსპორტს, იქ დავინახავთ, რომ ევროკავშირში შემოვალი ქვეყნების წილი ექსპორტში დღითი დღე იზრდება, უღრმესი მადლობა. და მათ შორის ლიდერობს პოლონეთი, საფრანგეთი და ასე შემდეგ. ანუ აქ არის ესეთი დასკვნა, რომ ამ ყველაფრის მოზიარეები გახდნენ ადამიანები, რომელსაც ეს სფერო აინტერესებს. ანუ აუცილებლად ამ პროფესიით უნდა გქონდეთ, თქო უმაღლესი განათლება მიღებული ან ბაკალავრიანი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მოთხოვნების გაზრდასთან პარალელურად გაიზარდა ჩვენი პროდუქტის მიმართაც მოთხოვნა და ორიენტირი. ჩვენ ორიენტირი ავიღეთ ევროპისკენ. გვაქვს სურვილი და აღტკინება იმისა, რომ გავაკეთოთ ისეთი ტრენინგი, რომელიც სასარგებლო იქნება ქართველი ბიზნეს წრეებისთვის. შესაბამისად, დაუკავშირდით ვარშავის ბოლესლავ პრუსის სახელობის უნივერსიტეტს, რექტორატს, რომელმაც აიტაცა ჩვენი ასეთი ენთუზიაზმი. მოგვიძებნა სპიკერი, შესანიშნავი პიროვნება, ეს არის პიტერ სენკუსი, რა თქმა უნდა, ნინო ისაუბრებს ამ პიროვნების შესახებ და სრულიად შესაძლებელი გახდა, რომ ის პროდუქტი, რომელიც არის პოლონეთში, ერთ-ერთში გადმოვიტანოთ თბილისშიც. ანუ თქვენ რომ ბრძანეთ, რა უნდა გაიაროს, როგორ უნდა მოხდეს. ამისთვის პრინციპში არანაირი ბარიერი არ არის შექმნილი, გარდა იმისა, რომ თავად პოლონეთის მოთხოვნაა ესეთი, რომ ტრენინგის მსმენელი უნდა იყოს აქტიურად ჩართული, სწორედ გარკვეული გამოცდილების მქონე. პრაქტიკოსი უნდა იყოს. შესაბამისად, ტრენინგი თავისი არსით ითვალისწინებს არა მარტო ტრენინგს, არამედ ვორქშოპსაც. სხვათა შორის, როდესაც ჩამოგვივიდა ბატონი პიტერის რეზიუმე, მე დავრჩა აღფრთოვანებული და ისეთი საინტერესო იყო, ისეთი ვრცელი იყო. იქ არ იყო მხოლოდ ის, რომ ის არის ლექტორი. ის არის ძალიან აქტიურად ჩართული პრაქტიკულ საქმიანობაში. მათ შორის Volkswagen-ის ჯგუფის საქმიანობაში და მე ვფიქრობ, რომ ნინო ძალიან ფართოდ გაშლის ამ თემას, იმიტომ რომ უსაინტერესოესი სპიკერი მოდის. ხო. აი ნინო უნდა გააკეთოს, ბატონებო ახლა უკვე ნინო ჩუტკერაშვილი ისაუბრებს. ნინო დილამშვიდობის კიდევ. დილამშვიდობისა. ნინო, ახლა უნდა შეძლოთ თქვენ, რომ მე მაგალითად ყველაზე მეტად ნატრობდი, რომ საქართველოში ვარშავის საფონდო ბირჟა გახსნილიყო, იმიტომ რომ
ამ ქვეყნის ეკონომიკას უახლოეს მომავალში არ უყურებ ადეკვატურს ლონდონის ან სხვა საფონდო ბიუჯეტის, აი ვარშავა, მაინც მგონია რომ კარგი იქნებოდა და სხვა შორის ჰქონდათ ამის სურვილები და ეხლა ლელამ გააკეთა ძალიან საინტერესო შესავალი. სასიამოვნო შენიშნეთ. ინტერესი დაიმსახურა საქართველოს საიმისოდ, რომ აქ ევროპის კვალიფიკაციის დამადასტურებელი სერტიფიკატი გქონდეს უკვე თან ამ ხარისხის და აი ამ დონის სპიკერისგან, უკაცრავად ლექტორისგან, რაღაც სპიკერი. კი, პიტერ სენკუსი, დოქტორი პიტერ სენკუსი არის ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორი, ჩვენი ლექტორი და ხელმძღვანელი და როდესაც ლელასთან ერთად ჩავიფიქრეთ, რომ მოდი ჩამოვიყვანოთ ტრენერი, რომელიც იქნება ძალიან სასარგებლო და თანამედროვე იდეების და შესაძლებლობების მომტანი ჩვენი საზოგადოებისთვის. იგივე საკითხი დავსვი ჩვენი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის წინაშე და მათი, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას სტარი, მათი ვარსკვლავი, მათი ვარსკვლავის განრიგში საქართველოს ჩასვეს პიტერ სენკუსის განრიგში და თან რატომ ავიღეთ მაინც და მაინც პოლონეთი. კარგი კომუნიკაცია გვაქვს პოლონეთთან, ვარშავის უნივერსიტეტებთან და გარდა ამისა, ისინიც არიან თქვენ კარგად მოგეხსენებათ გიორგი, რომ პოლონეთის გამოცდილება ეკონომიკის ზრდაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა სოციალიზმთან ერთადაც ზუსტად ამის სამინდოდა. ამიტომ პიტერ სენკუსის საოცრად ცოცხალი ტრენინგები ყოველთვის ეფუძნება ვარშავის გამოცდილებას, როგორ გადავიდეთ აი ერთი ეკონომიკიდან მეორე ეკონომიკაზე ძალიან მოკლე დროში. ამ შემთხვევაში ჩვენ PR-სა და მარკეტინგში ავერჩიეთ ტრენინგები, მაგრამ შემდეგ განსაკუთრებით ამ ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ თუ ბაზრებზე შეღწევა არის საჭირო და პირველ რიგში რეკლამის და მარკეტინგის საშუალებით ქართული პროდუქციისთვის, ჩვენ გვინდოდა ახალი მეთოდები მოგვეტანა საქართველოში, ახალი მეთოდები შეესწავლა ჩვენს აუდიტორიას, როგორ მუშაობს და რა მუშაობს კონკრეტულად დღეს ევროპის ბაზარზე, რა საჭიროებები არსებობს. და ამიტომ იყო პიტერ სენკუსი ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ის ამავე დროს პრაქტიკოსია, მისი ერთ-ერთი ბოლო პროექტი თვითონ შეიძლება ეს არ იყოს ანალოგიური კარგი მაგალითი ჩვენთვის, მაგალითად ნიგერიის სახელმწიფომ შარშან დეკემბერში დაამთავრა პიტერ სენკუსმა მუშაობა ნიგერიის სოფლის მეურნეობის სამწლიანი სტრატეგიის პირდაპირ გეგმა გააკეთა, მისი ანალიზი და მარკეტინგული გეგმა. მეორე პირდაპირ სახელმწიფო შეკვეთებზეც მუშაობს ეს ადამიანი. მაგალითად პოზნანის მერიაში, მუნიციპალიტეტში მან დანერგა ISO სტანდარტი და ასეთი სახის მიმართულებები. ბატონო, Volkswagen-თან რა საერთო აქვს? Volkswagen-ის ჯგუფის მთელი მუშაობის მარკეტინგული მიმართულება პოლონეთში, ეს არის პიტერ სენკუსის პროგრამის და მისი პროექტების მიხედვით და ასე შემდეგ კიდევ რაღაც რამდენიმე ისეთი კომპანია IBM. Volkswagen-მა მისცა პოლონელების აი ამ ჯგუფს კონკრეტულად პიტერის მიმართულებას ჩააბარა ეს ალბათ უფრო აღმოსავლეთ ევროპის ხაზს გულისხმობს და არა გერმანიას, მაგრამ აი სწორედ ამიტომ არის უბრალოდ არჩევანი გაკეთდა ფაქტია სხვა ქვეყნის პროფესიონალზე. თან ამ კონტაქტებმა არ დავმალავ ნამდვილად პირადმა კონტაქტებმა განაპირობა ის, რომ გახდა შესაძლებელი პიტერ სენკუსის აქ ჩამოყვანა და აქ მიღება ამ სერვისის და ამ სერტიფიკატის მიღებაც. ზიარების, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, აქტუალურია. ძალიან სჭირდება ეს, იმიტომ რომ ის გახდა მოდური და ის გახდა ტრენდული და ჩვენთან რაც მოდური და ტრენდული ხდება, მე იმაზე ხარისხს კარგავთ. და ამიტომ ესეთი პროფესიონალების ჩამოყვანა ცოტა სხვა რამეს გაუღვივებს, იმედი მაქვს მარკეტინგის. ეს მისი მოთხოვნები ცოტა რთული იყო, რომ არ იყოს დიდი ჯგუფი დაკომპლექტდეს სხვადასხვა სფეროს ადამიანებისგან, იმიტომ რომ დავალებები იქნება, რაღაც მუშაობა იქნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღმოჩნდა რომ არც ისე იოლია საქართველოში იპოვო ზუსტად ადამიანები, რომლებიც ამ მოთხოვნებს პასუხობენ, მაგრამ არც ისე ცუდად და საქმე არის ასეთი ხალხი. მინდა ვიცოდე მეტი 23-ის ღონისძიებაზე, ანუ გადავიდეთ პირობებზე, ვისთვის არის ღია, კარი და რა არის ის კრიტერიუმები, რაოდენობა, ლელა, რაზეც მინუსაუბრობდა, რომ აღმოჩნდა რომ ეს არ არის ეს ანუ არის რაღაცა კონკრეტული კრიტერიუმები. ეს არ იქნება მსგავსი იმ ტრენინგების, რომელიც ზოგადად
და ტარდება საერთაშორისო ტრენინგებს გულისხმობ. ამ შემთხვევაში პიტერ სენკუსის პირდაპირ დავალება გახლავთ ის, რომ არ იყოს დიდი აუდიტორია. ჩვენ ველოდებით და წინასწარ შერჩევას გაივლის დაახლოებით, ასე ვთქვათ, 30 მსმენელი, რადგან ეს გულისხმობს 6 საათიან ინტენსიურ სამდღიან მუშაობას. დილით დავიწყებთ, შევისვენებთ შესაბამისად და დავამთავრებთ ტრენინგს უკვე საღამოს. დღის ბოლოს ყოველდღე არის სერტიფიკაციის შეჯამება, აი რა მოხდა, რა გეგმა მივიდეთ. მათ ვინც 23-დან დაიწყებენ ამ თემაზე, შეიძლება თუ არა ითქვას, რომ 3 დღე სხვას ვერაფერს აკეთებენ, გარდა ამ და ესეც უნდა იყოს. ცხადია. ეს არის ერთი დღე სრულიად მოწყვეტილები. ეს არის ასე ვთქვათ, სწორედ აი ბრეინსტორმინგი, გონებრივი იერიში, როდესაც პიტერ სენკუსი შეძლებს შტორმით აიღოს ჩვენი გონება და ჩადოს ის უახლესი ინფორმაცია, ის სტრატეგიები, რომელიც დღეს არის დამახასიათებელი ევროპული ბაზრისთვის მარკეტინგისა და PR-ის მიმართულებით. იმიტომ რომ რთულია, რა თქმა უნდა, ცოდნის მიღება, მაგრამ ეს მეთოდოლოგია, რომელიც მსოფლიოში არსებობს, რაც გავახსენე, გონებრივი იერიში, ბრეინსტორმინგი, 3 დღე ინტენსიურად მუშაობა. არასკევი დიახ, შაბათი და კვირა. ძალიან აქტიური გვაქვს Facebook გვერდი, ვიძებნებით ესე მარკეტინგისა და მენეჯმენტის სკოლა ქართულად, სადაც უხვადარი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ უნდა დაგვეკავშირდნენ, რა არის, როგორ არის გაწერილი პროგრამა. სხვათა შორის, თავად პიტერმა იდეალურად გაწერილი პროგრამა გადმოგვიგზავნა თავისი შესვენებებით, თავისი ვორქშოპების თემატიკით და ასე შემდეგ. ეს მთელი პროგრამა დევს ჩვენს Facebook გვერდზე. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მუშაობს აქტიურად ვებგვერდი mmschool.g. აქაც შესაძლებელია მოგძებნონ, გვიპოვონ, დაგვიმეგობრდნენ. დარეგისტრირდნენ და მიიღონ. დიახ, იქიდან გამომდინარე, მოდი ნინო ისიც დავანოსოთ, რომ ეს არის ქართულ პოლონური, ასე ვთქვათ, პროექტი, ესე გვაქვს ჩაფიქრებული. იქიდან გამომდინარე, რომ პოლონეთი, როგორც ბატონო გიორგი თქვენ აღნიშნეთ, ჩვენთან ძალიან ახლოს არის. ბაზარი ძალიან საინტერესოა ქართული ბიზნესისთვის. მოხმარება დაიწყეს არანორმალურად კარგად ქართული ღვინის. იხსნება ქართული რესტორნები. და არა მარტო. გარდა ამისა, ევროპის ბაზარი. ბირჟა, რაც მე ძალიან მინდა. რა ვქნა, მინდა. ვიმუშავებთ ამ ამაზე ვიმუშავებთ კი. თქვენ მაინც იმუშავებთ. ვიმუშავებთ და ეს იქნება ბიზნეს ტრენინგების სერია და ამიტომ ვთხოვ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ დაგვიმეგობრდნენ, იმიტომ რომ ეხლა არის ტრენინგი მარკეტინგისა და PR-ის მიმართულებით. ხვალ გვექნება გაყიდვები, იმიტომ რომ ეს აღმოჩნდა რომ ძალიან აქტუალურია ბირჟის თემა. მაგაზე აქტუალური არის რამე თუ ვერ შეძლეს გაყიდვა ლელა რაღა უნდა იყოს ვერ გაყიდვა. თურმე აღმოჩნდა რაღაცა სუპერ. ვარსკვლავი. თუმცა ჩვენ დავიწყოთ მაინც ესეთი ზოგადი თემატიკით, მარკეტინგი და PR-ი, გამოწვევები, იმიტომ რომ მაინც გაყიდვები მარკეტინგთან არის კავშირში, გაყიდვები PR-ი მოიაზრებს, ასე ვთქვათ, გაყიდვებს. და ბევრი საინტერესო პროგრამა და პროექტი გექნებათ მომავალშიც და არა მხოლოდ ამ ზაფხულის მიმდინარეობისას და შევეცდებით რომ ჩვენს მაქსიმალურად ინფორმირებული ვამყოფოთ ჩვენი მაყურებელი ამ ყველაფერზე. ხო, ერთმანეთის გადაპატიჟებაში ვატყობ იქნებით 23 ივნისამდეც და მერეც. დიდი მადლობა ლელა წითლანაძეს და დიდი მადლობა ნინო ჩუტკერაშვილს, მარკეტინგისა და მენეჯმენტის სკოლის ხელმძღვანელი გახლავთ ლელა წითლანაძე, ხოლო ნინო ჩუტკერაშვილი კი წარმოადგენს ვარშავის პრუსის სახელობის უნივერსიტეტს საქართველოში და იგი იმავდროულად იმ პროექტის ხელმძღვანელია, რაზეც საუბრობდა. კარგი დაპირება მივიღეთ მათგან. მათ შორის მე ისე ვარშავის საფონდო ბირჟის თემაზე ვარ ჩაციკლული, საინტერესო იქნება ჩემი ძველი კოლეგების ნახვა, რომელიც ბალცეროვიცის ჯგუფის სახელით შრომობდნენ საქართველოში თავის დროს. არ ვიცი, პოლონეთის თემატიკა გაგრძელდება თუ არა ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში, მაგრამ საინტერესო ამბები გვექნება დიპლომატები წინსაფრებით და გასხვრებთან. ასეთი იყო გუშინ დილიდან საქართველოში აკრედიტებული ელჩების ნაწილი საქმიანი დილა კულინარიის აკადემიაში, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელებისათვის კულინარიული შოუ შეფ მზარეული ელჩები შედგა. შოუს ფარგლებში კი საქართველოში ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩებმა თავიანთი ეროვნული კერძები მოამზადეს. შოუს დასასრულს ერთმანეთს გაუმასპინძლდნენ კიდეც და სხვა კერძებიც დააგემოვნეს. კულინარიის აკადემიას ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა და მოდით ნახოთ სიუჟეტი.
ევროკავშირის წევრი ქვეყნების სრულუფლებიანმა ელჩებმა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ინიციატივით გამართულ კულინარიულ დუელში თავიანთი ეროვნული კერძები მოამზადეს. კულინარიულ შოუში შეფ-მზარეული ელჩები იტალიის, შვედეთის, სლოვაკეთის, ლიტვისა და ბულგარეთის ელჩები მონაწილეობდნენ. ძალიან საინტერესოა საქართველოს წარმომადგენლები, რომელ კერძს გვიმზადებენ. როგორც ვიცი, საქართველო დაწინაურდა და ორი მაგიდით არის, ხო, წარმოდგენილი? კი, იმიტომ რომ ჩვენი სამზარეულო, რა თქმა უნდა, ძალიან მრავალფეროვანია. არ ვიტყვი რომ სხვა ქვეყნები ჩამოგრჩებიან, მაგრამ მაინც საქართველოში ვიმყოფებით და გვინდა რომ მაქსიმალურად მეტი კერძით ვიყოთ წარმოდგენილი. რას ვამზადებთ? მეგრული ხაჭაპური მოვამზადე, იმერულიც, იმიტომ რომ მეგრელი მეუღლე მყავს, მე თვითონ იმერელი გახლავართ და ეს პატარა იმპროვიზაცია არის, ხორცი მოგურჩა და ჩავდე, ანუ კუბდარის სახით გვინდა რაღაც გამოვიდეს. არ ვიცი, რამდენი გემრიელი გამოვა, მაგრამ დარწმუნებული ვარ ძალიან შევეცადეთ. როგორ შეიძლება აი ამ ასეთ კულინარიულ დუელს გამოაკლდეს ქართული ხინკალი? შესაბამისად აქეთ მაგიდაზე ხინკალი მზადდება. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, ვამზადებთ ხინკალს, რადგანაც მიგვაჩნია რომ ჩვენს მეგობრებთან ერთად, პარტნიორ ქვეყნებთან ერთად, რომლებიც თავის სამზარეულოს წარმოადგენენ, ხინკალი არის ჩვენი ქვეყნისთვის ესეთი სავიზიტო ბარათი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მე და ჩემმა კოლეგამ მარიამმა წელსაც მომზადოთ ხინკალი, შარშანაც ესე იგი პრაქტიკა გავიარეთ ხინკლის მომზადების, ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა, წელსაც გადავწყვიტეთ, რომ უკვე ესეთი გაორმაგებული ძალებით, უფრო პრაქტიკა გავლილებმა შევთავაზოთ ჩვენს ელჩებს ჩვენი ტრადიციული ხინკალი. იტალიამ კულინარიულ შოუში სპაგეტი ლა მატრიციანა მოამზადეთ. პირველ რიგში მოამზადეთ გამომდინარე იქიდან, რომ სპაგეტი პირდაპირ იტალიასთან ასოცირდება და კონკრეტულად ამ კერძის მომზადება იმიტომ გადავწყვიტეთ, რომ გვეჩვენებინა თუ რამდენად მარტივად და მოკლე დროში არის შესაძლებელი გემრიელი და ლამაზი კერძის მომზადება. ღონისძიებაში ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლებიც ჩაერთვნენ. შოუს დასასრულს 5 ქვეყნის დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელები ერთმანეთს გაუმასპინძლდნენ და ყველა ქვეყნის ეროვნული კერძი დააგემოვნეს. დღევანდელი ჩვენი კულინარიული შოუ, შეფსარეული ელჩები თითქმის დასრულებულია უკვე. ჩვენ დღეს საინფორმაციო ცენტრმა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ უმასპინძლა 5 საელჩოს, ყავდა სტუმრად იტალიის ელჩი, სლოვაკეთის ელჩი, ლიტვის ელჩი, ბულგარეთის ელჩი და შვედეთის საელჩოს წარმომადგენელი, რომლებმაც დაგვიმზადეს თავიანთი ეროვნული კერძები. აი მაგალითად, ეს გახლავთ იტალიის ელჩის მიერ მომზადებული პასტა ამატრიჩანა, სპეციფიური რეგიონიდან არის და რაღაცა განსაკუთრებული პასტა არის. ეს გახლავთ შვედეთის, ანუ ეს ჰერინგი, ანუ ეს მათი ცნობილი კერძი, ყველაზე ცნობილი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ევროპის ნაწილი და ჩვენი სამზარეულოც აუცილებლად უნდა იყოს ამ სუფრაზე წარმოდგენილი. გვაქვს ხინკალი, ხაჭაპური და კუბდარი, ის კერძები, რომლებიც ძალიან პოპულარულია უცხოელებში. და ეს შოუ მიზნად ისახავს იმას, რომ ჩვენ ვაჩვენოთ ჩვენს მოსახლეობას არა მხოლოდ ევროპის კულტურული მრავალფეროვნება, არამედ მათი სამზარეულოს მრავალფეროვნება. კულინარიული შოუ შეფ-მზარეული ელჩები წელს მეორედ ჩატარდა. პროექტის მიზანს ევროკავშირის წევრი ქვეყნების კულტურული მრავალფეროვნების ხაზგასმა წარმოადგენს. და ინფორმაცია, რომელსაც საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში დავით ბაქრაძე სულ რამდენიმე წუთის წინ ავრცელებს. შეერთებული შტატები ფაქტია, რომ აგრძელებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერას საკანონმდებლო დონეზე. ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა მხარი დაუჭირა კანონპროექტს, რომელიც გმობს რუსეთის ფედერაციის მიერ ევროპისა და ევრაზიის ქვეყნებში, მათ შორის საქართველოსა და უკრაინაში განხორციელებულ მიმდინარე ქმედებებს, საერთაშორისო სამართლისა და ნაკისრი ვალდებულებების უგულებელყოფას, საქართველოს რეგიონების უკანონო ოკუპაციას 2008 წელს ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობას. კანონპროექტი გმობს რუსეთის მიერ საქართველოსა და უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებულ და მიმდინარე აგრესიულ ქმედებებს და მოუწოდებს მისი დაუყოვნებლივი შეწყვეტისკენ. კანონპროექტი ასევე ითვალისწინებს შეერთებული შტატების მიერ 2018-19 ფისკალური წლებისათვის $250 მილიონი
გამოყოფას, რომელიც მოხმარდება ნატოსა და ევროკავშირის წევრი, ასევე მათ შორის საქართველოსა და უკრაინაში განხორციელებული მიმდინარე რუსეთის ზემოქმედების აღსაკვეთად გამიზნულ ქმედებებს. აღნიშნული კანონპროექტის ძალაში შესვლის შემდეგ 90 დღის ვადაში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა უნდა შექმნას სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რათა ადმინისტრირება გაუწიოს რუსეთის ზეგავლენის აღსაკვეთად შექმნილ ფონდს და წინ აღუდგეს რუსეთის დესტრუქციულ ქმედებებს. შემდგომ ეტაპზე ზემოხსენებულ კანონპროექტს უკვე კენჭს უყრიან შეერთებული შტატების სენატის პლენარულ სტომაზეც და შესაბამისად კენჭისყრის კონკრეტული ვადები ამასთან დაკავშირებით ოდნავ მოგვიანებით გახდება ცნობილი. დარწმუნებული ვარ, ამ ინფორმაციის გახმაურების შემდეგ ტელეპირველის შესაბამისი მიმართულების იქნება ეს პოლიტიკური ток-შოუები თუ საინფორმაციო სამსახური ამ ინფორმაციას, რომელიც ძალიან საინტერესოა და იმოდროულად დამაიმედებელი, მათ შორის ფინანსური თვალსაზრისითაც გულისხმობ 2018-2019 ფისკალურ წლებს და 250 მილიონი დოლარის გამოყოფას უფრო დეტალებში გაშლიან დღესაც ტრადიციულად ტელეპირველზე სუპერ საინტერესო გამოშვებები გელით, მათ შორის პოლიტიკური ახალი ამბების მიმართულებითაც, მაგრამ მოდი მანამდე კიდევ ერთხელ დავინტერესდეთ და კიდევ ერთხელ დავიხმაროთ ამ ყველაფერში ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი, რომელსაც კვლავ მომზადებული აქვს განახლებული ინფორმაციები ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე სიახლეების შესახებ. ჰოსპიტალური და პრინციპში მედიკამენტების დამამზადებელი სექტორების შესაძლო გაყოფასთან დაკავშირებით ჩვენ საშემოდგომო სესიაზე დავაანონსეთ განხილვები, თუმცა თემა ჯერ ისევ აქტუალურია და როგორც ჩანს მინისტრის განცხადებამ გარკვეული ინსპირაციაც მისცა ზოგიერთი ჯგუფის წარმომადგენლებს, სულ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში საინტერესო ამბებით. ეს ჯგუფმა ჰოსპიტალური სექტორის დატოვება ფინანსური მომსახურების სეგმენტზე ფოკუსირების სურვილით ახსნა კომპანიის მაჟორიტარი აქციონერის მხრიდან. თენგიზ მეზურნიშვილი GBC-სთან ამბობს, რომ მიიღეს გადაწყვეტილება გაემიჯნათ სადაზღვეო და სამედიცინო საქმიანობა და შედეგად აქცენტი ფინანსურ მომსახურებაზე გაეკეთებინათ. კომპანიის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ ბევრ ქვეყანაში ეს ორი სექტორი ერთმანეთისგან გამიჯნულია, რაც სწორია, რადგან მათი კვეთით იკარგება მომხმარებლის არჩევანის თავისუფლება, ამას თავად ბიზნესმენი ამბობს. და ის აღნიშნავს, რომ ევროპული ქვეყნების გამოცდილების მაგალითზე საქართველოში ევროპული სტანდარტების დანერგვა სურს და გადაწყვეტილება ახალი აქციონერის ნიდერლანდური საერთაშორისო საზავო კონსორციუმის მიერ არის მოწონებული. მისივე თქმით, სექტორის გამიჯვნაზე საქართველოშიც დაიწყეს ფიქრი და ის ვარაუდობს, რომ მომავალში კომპანიების ფლობის ვერტიკალური ბმა შეიცვლება. ჰოსპიტალური სექტორიდან გასული AS ჯგუფი კი სადაზღვეო ბაზრის ყველა სეგმენტზე გააქტიურებას აპირებს, განსაკუთრებული აქცენტი ავტოდაზღვევაზე გაკეთდება წინასწარი ინფორმაციით, სადაც სავალდებულო დაზღვევის შემოღებაზე უკვე აქტიური საუბარი მიმდინარეობს. ჯანდაცვის სექტორში თუ ვინმე ახდენს მონოპოლიზებას, ეს თავად ჯანდაცვის სამინისტროა. ეს განცხადება გირჩის წევრმა და ჯანდაცვის სპეციალისტმა ვახტანგ მეგრელიშვილმა გააკეთა საქმის კურსში და ის აღნიშნავს, რომ ჯანდაცვის სექტორში კონკურენციის პრობლემა არ დგას და დღეს სწორედ ჯანდაცვის სამინისტროს აქვს სახელმწიფო საავადმყოფოები და ის სრულად აკონტროლებს ფარმაცევტულ კომპანიებსაც ქვეყანაში. ამასთან მეგრელიშვილმა ეთერში აღნიშნა, რომ იმის თქმა, რომ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება ითვალისწინებს ამ ყველაფერს არის ტყუილი და შეგახსენებთ რას ეხებოდა მისი ეს განცხადებები. დავით სერგეენკომ დაანონსა, რომ შესაძლოა საქართველოში ფარმაცევტულ კომპანიებს, კლინიკებს და სადაზღვეო მართვის უფლება მომავალში აღარ ჰქონდეთ. ამ სფეროს უჩიჩხინებთ მას მერე რაც რეფორმა გატარდა საქართველოში და იმ ISP-ს და AWS-ის გარდა რომელზეც თქვა საუბარი რაღაცნაირად მიმდინარეობს, ბაზარზე არის რაღაც 200-ზე მეტი კომპანია შემოსული. ეხლა როდესაც აღწეთი კონკურენცია ამ ბაზარზე, ფარმაცევტულ ბაზარს გულისხმობ კონკრეტულად. როცა ასეთი კონკურენცია ამ ბაზარზე, შეუძლებელია ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ვიღაც 4 კომპანია რო თუნდაც 4 კომპანია რო შეთანხმდეს, მას შეუძლია მნიშვნელოვანი ცვლილებები გავაკეთოთ. თავარია ჩვენ არ ჩავკეტოთ ამ
ბაზარზე შემოსვლის შესაძლებლობა, თუ ეს 4 კომპანია მომხმარებლის საწინააღმდეგო პოლიტიკას გაატარებს. ეს ერთი. რაც შეეხება მეორე, აქ საუბარი ჩვენ თავარი თემა გვაქვს იმაზე, რომ უნდა დავშალოთ თუ არ უნდა დავშალოთ კომპანიები, რომლებიც არიან 3 ტიპის ბიზნესში: ფარმაცევტულში, სერვისში და ფინანსებში. შესაბამისად, ამის გაკეთება არის კერძო საკუთრების კიდევ ერთი უზარმაზარი დარტყმა. აუცილებლობა მსგავსი რეგულირების ჯერ უნდა დავასაბუთოთ, ეს კი უკვე ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის ფარმაცევტული კომპანიების რეგულირების თემასთან გაკეთებული განცხადებაა. აკაკი ზოიძე ამბობს, რომ კანონპროექტი ჯერ პარლამენტში შესული არ არის და ერთი იურიდიული პირის მიერ სადაზღვევო კომპანიის ფლობა თავისთავად ცუდი არ არის. მისი გადმოსახედიდან, თუმცა ის არ უნდა ლახავდეს თავის მხრივ პაციენტის და სახელმწიფოს ინტერესებს. რეგულირება ამ კუთხით ბევრ ქვეყანაში არსებობს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ამოცანა, რას ვარეგულირებთ კონკრეტულად ამ შემთხვევაში და როგორ ვარეგულირებთ და არსებული სურათი რა არის, რამდენად პრობლემატურია ეს საკითხი ჩვენთვის. ეს აუცილებელია რომ განსაზღვროთ ამ სწავლაზე გქონდეს შესაბამისი ინფორმაცია. არის თუ არა პრობლემატური ეს საკითხი? შემოსულ ჯერ პარლამენტში არ არის. არ არის პარლამენტში შემოსული ეს კანონპროექტი, აუცილებლობა ასეთ რეგულირების ჯერ უნდა დავასაბუთოთ, გვინდა თუ არა ამ ტიპის რეგულირება, რადგანაც ახლა ერთი იურიდიული პირი ფლობს თუ არ ფლობს ფარმაცევტულ კომპანიას, დაწესებულებას, სამედიცინოს და სადაზღვევო კომპანიას, ეს არ განსაზღვრავს, ეს არ არის თავისთავად ცუდი. საუბარი იმაზე, თუ ეს იწვევს არასასრულო შედეგებს, ანუ პაციენტის ინტერესების თუ სახელმწიფო ინტერესების შეხვას. ამ შემთხვევაში შელახვას. ამ შემთხვევაში და მიმაჩნია მიზა შეწყვეტილად, მაგრამ ეს უნდა დავაზუსტოთ ჯერ კიდევ, უნდა ვნახოთ რა დასაბუთება ამასთან დაკავშირებით და მე ვიმსჯელოთ საკითხს. კომპანია ასკანელი ძმების ერთ-ერთი დაფუძნებელი გოჩა ჩხაიძეკი ქართულ ალკოჰოლურ პროდუქციაზე აქციზის შემცირებას ითხოვს. ის აღნიშნავს, რომ სახელმწიფომ ადგილობრივ წარმოებას ხელი უნდა შეუწყოს და იმპორტირებულ დაბალი ხარისხის და საქართველოში წარმოებულ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციას ერთი და იგივე აქციზის გადასახადი არ უნდა დააკისროს. აი მაგალითად თურქეთიდან მეგობრული ურთიერთობა გვაქვს, მაგრამ ჩვენი ღვინო თურქეთში არ შედის. თურქეთის სახელმწიფო უფრთხილდება ადგილობრივ წარმოებას და შეტანილ ღვინოზე არის მაღალი აქციზი და მაღალი გადასახადი. ეს ჩვენც უნდა გავითვალისწინოთ, ამბობს ის და მისივე თქმით პატარა სხვაობა უნდა იყოს გადასახადებს შორის. როგორც გოჩა ჩხაიძე აღნიშნავს, მაგალითად მათი ბრენდის ერთ-ერთი ბრენდის ფასი როცა 22-დან 24 ლარამდე მერყეობს და აქედან 4 ლარი და 60 ცენტრი აქციზე გადასახადია, ეს მას არასამართლიანად ეჩვენება. პირველი სექტემბრიდან კი საქართველოს ეროვნული ბანკი მიმოქცევაში 5 ლარის ნომინალის განახლებულ ბანკნოტებს გაუშვებს. ახალი ბანკნოტი მიმოქცევაში იქნება წინა ემისიის ბანკნოტებთან ერთად და ამ ბანკნოტზე შენარჩუნებული იქნება თავდაპირველი თემატიკა. ეროვნული ვალუტა ერთ-ერთი ქვეყნის იმიჯის ნაწილია უცხოური ტურისტებისა და სტუმრების თვალში, მეორე მხრივ ეს არის საკუთარი მოქალაქეებისათვის გადახდის ერთადერთი საშუალება ქვეყნის შიგნით. ამიტომ ჩვენი უპირველესი ამოცანაა, რომ ლარის ბანკნოტის ვიზუალი, ხარისხი, დაცულობა სრულად პასუხობდეს თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებს. 5 ლარის განახლებული ბანკნოტი, ისევე როგორც 20, 50 და 100 ლარის ბანკნოტები დაცულია მომხმარებლისათვის მარტივად აღქმადი და ამავე დროს თანამედროვე დამცავი ნიშნები. 5 ლარიანი ბანკნოტი არის გაგრძელება განახლებული ლარის რედიზაინის კიდევ ერთ-ერთი მეოთხე ეტაპი არის. თქვენ უკვე იცით, რომ იყო 20-იანი, 50-იანი და 100 ლარიანი ახალი ვერსია. 5-იანი ნომინალი ყველაზე პატარა არის, მაგრამ ჩემი პირადად როგორც დიზაინერის შეფასებით ერთ-ერთი გამორჩეული არის. ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან საინტერესო ინტერვიუ გეულდებათ და თითქმის ყველა წამყვანი ბანკის წარმომადგენლობა იქნება Forbes Banker-ში წარმოდგენილი. სულ რამდენიმე კვირაში ხელმისაწვდომი იქნება ჟურნალის უკვე ეს სპეციალური დამატება, თუმცა იქამდე ივნისის ნომერი გაქვთ წინ, გასაცნობად და ერთი სიამოვნება გეულდებათ. გამოცემა Forbes Georgia-მ ახალ თვეს ტრადიციულად ახალი ნომრით გახსნა გადაწყვეტა და ახალი ისტორიები და რეიტინგები შემოგთავაზა. მიმდინარე თვის ნომერში კი საინტერესო ლიდერბორდები, მოსაზრებები, სტრატეგია
ტექნოლოგიები და ტექნოლოგიებია, რომელსაც უკვე ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამი ექსკლუზიურად საქმიანობის მაყურებლისთვის ტრადიციულად წინასწარ მიმოიხილავს. მარიამ, დილა მშვიდობის ანა. ღირებულებებზე დაფუძნებული თანამშრომლობა გალფსა და ზაზა ფაჩულიას შორის გრძელვადიან თანამშრომლობას გულისხმობს, რომლის მიზანიც იმაზე უფრო ფართო და მნიშვნელოვანია, ვიდრე კომპანიის მხრიდან მხოლოდ სწორი მარკეტინგული გათვლა ან ცნობილი კალათბურთელის მხრიდან თავისი შემოსავლების კიდევ უფრო მეტად გაზრდის გადაწყვეტილება. საქართველოს უმდიდრესი სპორტსმენი კომპანია გალფის სახე ხდება, ხოლო ჰონორარი, რომელსაც ზაზა მიიღებს, მის აკადემიას ანუ ქართული კალათბურთის პოტენციალის მაქსიმალურად გამოყენებას მოხმარდება. თუკი ბოლო დროის ყველაზე გახმაურებულ კამპანიას NBA Vote ზაზა ფაჩულიასა და ზაზას უპრეცედენტო მხარდაჭერას გავიხსენებთ, ვფიქრობ დასახული მიზნის მიღწევა სპორტსმენს არ უნდა გაუჭირდეს. დანარჩენი კი Forbes Georgia-ს ივნისის ნომერში შეგიძლიათ წაიკითხოთ, სადაც გარდა სპორტსმენის სტატისა და გალფის ახალი სიმაღლისა, კიდევ ბევრი საინტერესო და წარმატებული მაგალითების გაცნობის შესაძლებლობა გექნებათ. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. ასე cover-ის გარდა, პრინციპში cover story-ის გარდა გამოვყოფთი მოსაზრებებს და ეკონომიკურ სტატიებსაც, რომლებიც საკმაოდ მნიშვნელოვანია მიმდინარე თვის ნომერში, რადგან ისეთ თემებზეა აქცენტი გამოხვილებული, როგორც არის შრომის ინსპექცია ან ქვეყნის თავდაცვა. გიორგი, Forbes-ის სტატიებზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ არათავად შრომის ინსპექციის შექმნა არ შექმნის ან გაძლიერება შესუსტების საკითხია დღეს აქტუალური, არამედ იმ სისტემების, ანუ სახელმწიფო პოლიტიკის შექმნა, რაც საფუძვლად უნდა დაედოს ქვეყანაში შრომის უსაფრთხოების სტანდარტების ჩამოყალიბება, განვითარებას. რაც შეეხება ქვეყნის თავდაცვას, არსებული რეალობიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ სფერო ქვეყანაში სუსტი იქნება, მანამ სანამ ეკონომიკა და სამხედრო ბიუჯეტი მკვეთრად არ გაიზრდება. გარდა ჩამოთვლილისა, ასევე საინტერესოა მდიდრდება თუ ღარიბდება საქართველოს Forbes-ის მონაცემებზე დაყრდნობით საქართველოს მდიდრდება, მაგრამ ნელი ტემპით. ამის ერთ-ერთი შედეგი კი ის არის, რომ საყოველთაო კეთილდღეობა უმნიშვნელოდ იზრდება, ხოლო მოსახლეობის დიდი ნაწილი უკმაყოფილოა ცხოვრების დონითა და პერსპექტივებით. სულ არაფერს ნელი ტემპით ზრდაჯობია, თუმცა ვისურვებთ უკეთეს შედეგებს. კიდევ ერთი სტატია უნდა გავუყოთ, ბესონ ამჩავაძის სტატიაზე დაყრდნობით, როგორ არის შესაძლებელი სიღარიბის მინიმუმამდე დაყვანა, ეს რეცეპტი შეგიძლია გაგვაცნო? რა თქმა უნდა, უმუშევრობის ბუნებრივ დონემდე შესამცირებლად და შრომის პირობების გასაუმჯობესებლად საქართველოს ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლის გაცილებით სწრაფად ზრდა სჭირდება, ვიდრე ეს დღეს ხდება, ხოლო ამ ზრდას მოსახლეობის რაოდენობის კლების ტემპის გამოკლებით უნდა მივახციოთ. ასევე ბოლო დროს აქტიურად განიხილებოდა და ცხადია, არც Forbes-ი დააკლდებოდა კონსტიტუციის 94 მუხლსა და თავისუფლების ქარტიის ცვლილებას, რომელიც მთავრობას ზღუდავს ქვეყნის ისეთი მაკროეკონომიკური პარამეტრების გაუარესებაში, როგორებიც არის გადასახადების სახელმწიფო ხარჯი და ვალი, რაც შეეხება ლიდერბორდებს, ახალი მილიონერები, ძვირფასეულობა, ნადავლი, ხელოვნება, გართობა და ეკონომიკური თანამშრომლობები, ანუ ტრადიციულად ახალი ნომერიც დატვირთულია სხვადასხვა თემატიკის რეიტინგებით, მათ შორის კი მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის 25 წლიანი მეგობრობის შედეგები და სავაჭრო ბრუნვა. უფრო ჩაშლილად და დეტალურად ამ და სხვა სიახლეებზე შემდეგ დღეებში ვისაუბრებთ უკვე გადაცემაში. ველოდებით მარიამს, ამერიკას საქართველოს მეგობრობის არ ვიცი, უკვე ვისაუბრეთ, როგორ მეგობრობენ ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ვალუტა და ჩვენი ეროვნული ვალუტა, მაგრამ მოდით ახლა ვნახოთ, როგორია დამოკიდებულება დოლარის და სხვა ვალუტების მიმართ. დოლარი სამშაბათის შემდეგ ცოტა მომჯობინებულია, თუმცა ისევ სუსტი რჩება, სანამ ინვესტორები პოლიტიკურ განვითარებას ელოდებიან. ხუთშაბათს გაერთიანებული სამეფოს არჩევნებია და ევროპის ცენტრალური ბანკის პოლიტიკური განსაცდელის შეხვედრაც ევრო-დოლარის მიმართ ძლიერდებოდა, თუმცა დოლარმა დაძლია მას შემდეგ ეს პროცესი, რაც გამოვიდა ანგარიში, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი ინფლაციის პროგნოზს ამცირებს მომავალი 3 წლის განმავლობაში. ახალმა ანგარიშმა კი გააჩინა მოლოდინი, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი ნაკლებ აქტიური ტონით ისაუბრებდა ხუთშაბათის შეხვედრაზე, რადგან უკანასკნელი ეკონომიკური ანგარიშები ამბობენ, რომ ევროზონის ეკონომიკური გაჯანსაღება კარგად მიდის. ამჟამად 1 ევროს ფასი დაახლოებით $1.50-ზე ოდნავ მეტია. თუმცა ინვესტორები მაინც ფრთხილობენ, რომ რადგან სწორედ ხუთშაბათს უნდა მისცეს ჩვენება სენატს ჯეიმს კომმა, რასაც შეუძლია, რომ ამერიკაში პოლიტიკური კრიზისი გააღრმავოს კიდევ უფრო, თუ გამოვლინდა, რომ ტრამპის კამპანიის კავშირები არსებობს რუსეთთან, ამიტომ პარასკევისთვის დოლარის კიდევ უფრო გაიარდება მოსაოდნელი. დოლარისათვის ასევე ძვირდება გირვანქა სტერლინგიც და მის ფასმა დაახლოებით $1.30 მიაღწია. ტერეზა მეის გამარჯვებას ელოდებიან არჩევნებში, მაგრამ ქვეყანას პოლიტიკურ კრიზისში
შეიყვანდეს. სწორედ ამიტომ Brexit-ის საკითხებზე საუბრის წინ, რომელიც 19 ივნისს უნდა დაიწყოს, ეს პროცესები ძალიან მნიშვნელოვანია. იაპონური ენი კი კიდევ უფრო გაძლიერდა, ოღონდ ოდნავ, რადგან საარისკო ხუთშაბათის წინ ინვესტორებს იენში გადააქვთ აქტივები, რომ გაუთვალისწინებელი მოვლენების გამო არ იზარალონ. $1 დაახლოებით 109 იენი ღირს, მას შესაძლოა კვირის დასაწყისში 111 იენს უტოლდებოდა ეს კვეთა. ბიტკოინმა კი რაღაც მომენტში დაახლოებით $3000 ნიშნულსაც მიაღწია, თუმცა ბოლოს 2800 ოდნავ აჭარბებს ეს კორექტირება დაახლოებით ასეთ ცვლილებაზე დავიდა, ახლაც გაძვირების ტენდენციას ინარჩუნებს, თუმცა სხვაობა და ფლუქტუაცია შედარებით მცირეა. ასეთი სიმაღლეების შემდეგ ინვესტორები ბიტკოინის უკან დახევას ცოტა უფრო ახლო მომავალში ელოდებიან, თუმცა წინ კიდევ ბევრი ზრდადი დღე იქნება. თუ კი ხუთშაბათს დოლარისა და ევრის მიმართ კითხვის ნიშნები გაჩნდა, ეს დიდი ალბათობით სწორედ ბიტკოინის განსაკუთრებულ ზრდას აჩვენებს. გარკვეული ანალიტიკოსების მხრიდან წარმოდგენილი სტატიების მიხედვით, მოლოდინი იმის, რომ 3000-იანი ნიშნული შესაძლოა 1.4000-იანამდეც გაიზარდოს, უკვე არსებობს, აქტიურად იწერება ამასთან დაკავშირებით, მოკლედ ნახოთ, დაველოდოთ ხვალ პარასკევია და შევაფასოთ ერთიანად, როგორი იყო გასული კვირა ბიტკოინისათვის. ეს საერთაშორისო ვალუტების მიმოხილვის ნაწილი იყო, ახლა კი უნდა ვნახოთ, როგორ იქნება მომდევნო 3 დღის განმავლობაში ამინდის პროგნოზი, ოღონდ საქართველოს პარკლებში. ფაქტმეტრის მიერ მოძიებული მასალიდან ირკვევა, რომ ქალაქ გორის მერის მიერ გამოცხადებულ ინფრასტრუქტურული სამუშაოების ტენდერებში ყველაზე ხშირად ქალაქ გორის მაჟორიტარი დეპუტატის იოსებ მაკრახიძის ცოლის და ძმის კომპანიები იგებენ. 2014-2017 წლებში ადგილობრივი ბიუჯეტიდან პირველი მათგანის კომპანია 3.107.114 ლარი, მეორეს კი 319.267 ლარი აქვს მოგებული. ფაქტმეტრის მიერ მომზადებული მასალების და ანალიზის მიხედვით ვისაუბრებთ ახლა ზაზა აბაშიძე და მასთან ერთად ფაქტმეტრის ანალიტიკოსი ნინო ჩიფჩიური გაკვეთილობენ დანარჩენ მონაცემებს და აქ უნდა გითხრათ და დასწრაში აღნიშნო, რომ ჩვენ შევთავაზეთ გორის მერს გადაცემაში ნებისმიერი ფორმით მონაწილეობის მიღება, რაზეც უარი მივიღეთ, არ სურს მას მონაწილეობის მიღება, შესაბამისად მის გარეშე ვისაუბრებთ და გავაანალიზებთ იმ მონაცემებს, რომელიც უკავშირდება ამ ტენდერებს. მოგესალმებით, დილამშვიდობის
ქალაქ გორში მართლაც საინტერესო მონაცემები გვხვდება ჩვენ ტენდერების ნაწილში და ამ შემთხვევაში გულისხმობ ყველაზე ასე ვთქვათ ძვირიანი ტენდერები, რაც ქალაქის სამუშაოების და სამშენებლო სამუშაოების ნაწილს ეხება, ძირითადად მაჟორიტარი დეპუტატის და გორის მერის ნათესავების კომპანიები ლიდერობენ ტენდერების ნაწილში. ნინო ჩიფჩიურმა ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსმა, რომელიც გორში მუშაობს და გორის რაიონში იკვლევს სხვადასხვა საკითხებს, ამ თემაზე იმუშავა და დეტალურად შემოგთავაზა და ჩვენ ცხრილი და შეგვიძლია მასთან გადავიდეთ პირდაპირ. ნინო, რა ვითარება არის გორში და მართალია თუ არა ამ შემთხვევაში რესპუბლიკელების განცხადება, რომელიც ამ საკითხზე მიუთითებდნენ და შენი კვლევის შედეგად რა შედეგი დადგა ზოგადად შეფასება როგორია. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვიდრე უშუალოდ ამ თემას შევეხები, მინდა პატარა განმარტება გავაკეთო. ამ სტატიის გამოქვეყნების შემდეგ განსაკუთრებით გააქტიურდნენ ტროლები და ასევე რა თქმა უნდა რეალური პროფილებიც, რომლებიც წერენ კომენტარებს იმის შესახებ, რომ თითქოს ეს ნათესაური კავშირი არაფერ შუაში არ არის და არ ჩრდილავს ამ კომპანიებს, რომლებიც გამოირჩევიან ლიდერობით ამ ინფრასტრუქტურული სამუშაოების შესრულებისას და წერენ ასეთ რამეს, რომ ეს კომპრომატად არ გამოგადგებათ. მინდა მათ უთხრა, რომ ეს ჩვენ ჩასაფრებულის პოზიციიდან არ მუშაობთ და ეს არ არის ჩვენ კომპრომატებს არ ვაგროვებთ. ჩვენი მისია არის, რომ ყოველდღიურ რეჟიმში მონიტორინგი გავუკეთოთ პოლიტიკოსების გაკეთებულ განცხადებებს და ამ განცხადებების შედეგად ფაქტებით ვიმსჯელოთ. ამაზე ისიც მეტყოლებს, რომ თქვენი მონაცემები არის ოფიციალური დოკუმენტები. და შესაბამისად კითხვებიც არის მის ამ ნაწილზე. უშუალოდ ფაქტებზე დაყრდნობით არის ანალიზი გაკეთებული. რაც შეეხება უშუალოდ რესპუბლიკური პარტიის ადგილობრივ წარმომადგენელს, რომელიც აცხადებს, რომ სახელმწიფო ტენდერებში ადგილობრივი მერის გორის მერის მიერ გამოცხადებულ ტენდერებში ძირითადად მაჟორიტარი დეპუტატის და მერის ახლობლები და ნათესავები იგებენ. ჩვენ რა თქმა უნდა მოვიძიეთ ინფორმაცია ფაქტმეტრის გუნდთან ერთად. ჩვენ რა თქმა უნდა გადავამოწმეთ ეს კომპანიები ვინ იყვნენ. ძირითადად იკვეთება ორი ჯგუფი. ერთი არის მაჟორიტარი დეპუტატის იოსებ მაკრახიძის მეუღლე, ეს არის ციცინო კალანდაძე, რომელსაც აქვს 33% ერთ-ერთ კომპანიაში და ასევე იოსებ მაკრახიძის ძმა, აქ ჩვენ სტუდია 2002 არის ამ კომპანიის სახელწოდება, ეს არის ალექსანდრე მაკრახიძე და ანუ ეს არის ორივე იკვეთება, რომ არის ოჯახის წარმომადგენელი. ამ შემთხვევაში პირველი ცოლზე საუბრისას შპს შარა არის, რომელიც ლიდერობს შპს შარა. ყველაზე მეტი ტენდერი აქვს მოგებული მას 2014 წლიდან დღემდე. 3 მილიონ ლარზე მეტი და 3 მილიონ ლარზე მეტი არის. ყველაზე მეტი 12 ტენდერი აქვს ამ კომპანიას მოგებული 2014 წლიდან დღემდე. თანხმობრივად შესაბამისად უფრო მე. დიახ, რა თქმა უნდა 3 მილიონს ცილდება. მე შემიძლია ზუსტად გითხრათ, ეს არის 3 მილიონ 7114 ლარი ამ 2014 წლიდან დღემდე მოგებული ტენდერებიდან მიღებული თანხა. წელს უკვე აი 200.000 ლარის ტენდერი მოიგო, ანუ ორი ტენდერი ჩამურად. ძალიან თვალშისაცემი არის და მართლაც ჩვენ დავაკვირდით ასევე სხვა კომპანიებსაც, რომლებიც რა თქმა უნდა იღებენ ამ ტენდერებში მონაწილეობას და 2 მაქსიმუმ 3 ტენდერი აქვს მოგებული სხვა კომპანიებს, რომლებიც არ არის ესე თვალშისაცემი. ესენი აშკარად არიან ლიდერები და მინდა აქვე აღვნიშნო, იყო ასეთი გამოხმაურებაც, რომ ეს 2014 წლამდეც იყვნენ ლიდერები რეგიონში ეს კომპანიები, მაგრამ გამოიკეთა ასეთი რამ, რომ უშუალოდ მაკრახიძეების კომპანიები, რომლებიც არის იბოლია, რა თქმა უნდა, მაგრამ იბოლია 2014 წლიდან დღემდე არ ფიქსირდება მერის მიერ გამოცხადებული ტენდერებში. სამაგეროდ ფიქსირდება მისი ცოლის სახელზე გაფორმებული კომპანია და ასევე მისი ძმის კომპანია არქშენ სტუდია 2002. ანუ რეალურად 2014 წლამდეც მონაწილეობდნენ ეს კომპანიები. თუმცა არ იყვნენ ასეთი სიხშირით არ იგებდნენ ტენდერებს და თვითმმართველობის არჩევნებზე ასევე საგულისხმოა ისიც, რომ არ ვიცი მთავრობასთან რა გარიგებებს აწარმოებენ ამაზე ეს ცალკე თემა, თუმცა ფაქტია ის, რომ 2012 წელს იოსებ მაკრახიძეს, რომელიც ამჟამად არის გორის მაჟორიტარი დეპუტატი, ნაციონალური მოძრაობის პარტიის შემოწირულობის სახით გადარიცხული აქვს 25000 ლარი, ხოლო 2016 წელს ქართული ოცნებისთვის გადარიცხული აქვს 50000 ლარი. და მის ძმას 8000 ლარი ეს იყო 2000 დიახ, ნაციონალური მოძრაობის. ანუ რა კლასიკური მაჟორიტარული ჟანრი არის, როდესაც ხო ირიცხება ფული ჯერ ერთი პარტიის სასარგებლოდ, მერე მეორეს და შესაბამისად, ნუ საიდ ბიზნესების ბიუჯეტით შესაბამისად იუსება და ამ შემთხვევაში მეორე კომპანიაც არის, რომელიც ასევე ამაში პირველ შემთხვევაში თუ მაკრახიძის ცოლს აქ იყო მე-13%, ამ შემთხვევაში 100%-იანი წილი არის მისი ძმის. აი ამ შემთხვევაში თუ შეგვიძლია იგივე ტენდენციების გამოკვეთა
Action Studio 2002 ქვია, ხო, მის. დიახ, ეს არის მისი ძმის კომპანია. და ზოგადად ასევე მნიშვნელოვანია წლის განმავლობაში გორში ტენდერებზე რამდენი იხარჯება და აქედან ამ კომპანიების წილი დაახლოებით რამდენი არის. სხვა კომპანიებზე ჯამში რამდენი არის და გაწეული თანხები. როგორც კვლევებმა აჩვენა, არ არის ამ ხელა თანხებზე საუბარი. ისინი როგორც უკვე აღნიშნე, რამდენიმე ტენდერი მაქსიმუმ 2-3 ტენდერს იგებენ და მათი თანხობრივი რაოდენობა არის მცირე. და კიდევ ერთი რამ მინდა აქვე აღნიშნო, რომ ეს მაკრახიძის ძმის კომპანია, ასევე მაკრახიძის ცოლის კომპანია ძალიან იშვიათ შემთხვევაში, ერთადერთ შემთხვევაში გამოიკვეთა კონკურენტი იგივე ოჯახის წევრის კომპანიასთან კონკურენტი. ძირითადად მერის ნათესაობასთან არის კონკურენციაში მაკრახიძის კომპანია და ძირითადად ინაწილებენ ტენდერებს. მაკრახიძე არის მაჟორიტარი და არსებობს კიდე მერი, რომ ანუ ამ შემთხვევაში მერსა და მაჟორიტარის მეგობრებსა და ხმარი არის როსტომ მიხანაშვილი, რომელზეც არის გაფორმებული ვერელი პლუსი, სხვათა შორის ვერელი პლუსის ამ ტენდერებმა ბოლო პერიოდში რაოდენობა მიკლო, რადგან იყო შემთხვევები, როდესაც არ შედგა ტენდერები ან ჩაიშალა, იქიდან გამომდინარე ოპოზიციამ გაახმაურა, რომ ეს უკავშირდება გორის მერს ზურაბ ჯირკველიშვილს და აქვე ძალიან ეს არის თვალშისაცემი ისიც, რომ ზუსტად იმ დროს, როდესაც ვერელი პლუსი იმარჯვებს და მასთან ხდება ხელშეკრულების გაფორმება, ამ დროს გორის მერი მიდის საზღვარგარეთ ვიზიტებით, ბოლო შემთხვევაში შემიძლია დავასახელოს იყო ღვინის ფესტივალზე მისი ვიზიტი და ინტერესთა კონფლიქტს რომ თავი აარიდოს და მან არ მოაწეროს ხელი, ამ ხელშეკრულებას ხელს ეწერს მისი მოადგილე. აი კიდე ერთი რესეპში ელებს გვარცხენენ ძმები. აი საგზაო სამშენებლო სამმართველო არის, რომელმაც პრინციპში მე ტენდერებს ჩემი კიდე ერთი ხობიდან, რომელსაც ფანგვის დეტექტორი ქვია, უზივარ და რაღაც ავითვისე ცოტა წელს უკვე 4 ტენდერი აქვს მოგებული და თითქმის ყველა არის 9 მილიონ ლარზე მეტი. ეს არის საგზაო სამშენებლო სამმართველო, ხო, რომელიც ნათესაურ კავშირში არ არის ესე, მაგრამ ფაქტ-ჩეკის გარდა აქ მითითებული არის სხვადასხვა მედიებით წერდნენ, რომ ეს არის ასევე მაკრახიძეების ოჯახის ახლობელი და ამ შემთხვევაში ციფრები მართლა შთამბეჭდავია. წელს აქვს 2014 წლამდე ეს კომპანია ლიდერობდა, იქიდან გამომდინარე, რომ დავით ყეშელაშვილის მინისტრობის პერიოდში ეშო თაბლოძე იყო დავით ყეშელაშვილის მოადგილის მამა. და აქედან გამომდინარე, საგზაო სამშენებლო სამმართველო ნომერი 1 ნაციონალური მოძრაობის დროს იყო ლიდერი კომპანია. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ეს კომპანია აგრძელებს თავის ტენდენციას. ხო. ყეშელაშვილის გარეშე. ეს გარეშე. შემთხვევაში მერის ახლობლობაც დასტურდება, როგორც მედია იწერება. თუ გვაქვს ინფორმაცია ამ ჩატარებული და მოგებული ტენდერებიდან, რომელიმე შემთხვევაში გამწყურნება თუ მოხდა პირობების, ანუ ჩაიშალა თუ არა, ამ შედეგები იყო თუ არა იმ ვადებში და იმ ხარისხით, როგორიც იყო, თუ ეს სხვა მონაცემების ნაწილი არის. იცით რა არის, ტენდერების საიტზე არის ტენდერები, განცხადებები გავრცელებული, სადაც მაგალითად არ შედგა, ან შეწყვეტილი, ან უარყოფითი შედეგით დასრულდა. თუმცა ამ დროს არ არის მითითებული ვინ იღებდა მონაწილეობას ამ ტენდერებში და შესაძლებელია რომ აქედანაც ვივარაუდოთ რომ ან ეს ვერ შედგა გარიგება ან არ ვიცი ამ ნაწილში უფრო ის გარიგებები სადაც შედგა და სადაც დაიდო ამ შემთხვევაში შეიძლება ეს ცდება ამ კვლევისაგანს მაგრამ რამდენად ხარისხიანად დროულად ან პირობები რამდენად იქნა დაცული ამ ნაწილზე ხო არ გაქვთ ინფორმაცია თუ ამ ნაწილზე ამ ეტაპისთვის არ მიმუშავია თუმცა ჯერჯერობით მე არ შემიძლია ახლა რაც ჩემს ხელთ არ არის ფაქტი ამაზე ვისაუბრო მე ასეთი ფაქტი არ შემხვედრია ნამდვილად. კი ბატონო როგორც ხედავ რაღაცა ეგეც თავისდილება მრჩება პრინციპში კითხვა ნინოსთანაც არის გარდა რუბრიკის სამყაროსა რომ რაც ფორმაციას არ ექვემდებარება პოლიტიკურ ფორმაციას არ ექვემდებარება ის ტრადიციები კონიუნქტურული კორუფციის ეჭვისა ფაქტობრივ მასალაზე დაღმობით ეს არ არის მასალები რომელიც და აქაურობაზე არ ზემოქმედებს არც დრო, არც ჟამი და არც პოლიტიკური მატიანე, ხო? ანუ 4 წელი, 8 წელიწადი აქ არაფერში არ არის, ხო? რაღაცა ესეთ დეტალებთან. ანუ შესაძლოა ამ შემთხვევაში კავშირი არ ქონდეს და ვერ ვიმჟელოთ იმაზე რომ თავრობის ცვლილებებს ნინო მნიშვნელოვანი არ არის. მე ვამბობ თვითონ დამოკიდებულებას კონკრეტულ რაიონში და კონკრეტულ რეგიონში. ფაქტია რომ ის არ იცვლება და ის გრძელდება. იცვლებიან მხოლოდ პერსონალიები და მაპატიე ზოგიერთ შემთხვევაში პერსონალიებიც არ იცვლებიან.
ხო, როგორც ჩანს ამ შემთხვევაში პერსონალების ნაკლებად იწლებია. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სხვადასხვა მთავრობის პერიოდში ეს ადამიანები დაკავებულები არიან თუნდაც პარტიების შემოწირულობით, გადარიცხობით და ასე შემდეგ, შესაძლოა ვივარაუდოთ ისიც, რომ მათ აქვთ გარკვეული პირობები მიღებული და ამიტომ არიან ლიდერები. ზაზა, შენი შეფასება რა იქნება? ჩემი შეფასება ამ შემთხვევაში მე დავეთანხმები ამ სულისკვეთებას, რომელიც დროსა და სივრცის მიღმა არსებულ რაიონს პრინციპში. ხო, ჯერ თვითმმართველობის სტატუსი გაიუქმეს გორელებმა თავისი ხელით, ალბათ მანამდე ტენდერებს ვერაზე გავლით. ვერას ხო პრინციპში, აი სახელები კიდე ცალკე ის არის ალბათ, ცალკე კვლევის საკითხი არის, იმიტომ რომ რაღაც ყოველთვის ესე ემთხვევა, რომ ესეც საშარო საქმეებს შარა ქვიათ ხოლმე. შარაგზაზია და ვერაც გარიეს. დასკვნა როგორი არის ამ რესპუბლიკელები მოართლები. კი ბატონო, ჩვენ ფაქტებზე დაყრდნობით, რაც მოვიძიეთ ამ კვლევის შედეგად, აჩვენა რესპუბლიკური პარტიის ადგილობრივი წარმომადგენელი სიმართლეს ამბობს და რაც მან თქვა, რეალურად მართლაც დასტურდება, რომ ბოლო წლებში ტენდერებს მართლაც იგებენ მაჟორიტარი დეპუტატის და გორის მერის ახლობლიდან ნათესავები. კიდე აი ერთი პატარა კითხვა მექნება, რამდენად თანამშრომლობდნენ, ან თანამშრომლობენ ამ ნაწილში, კი ვიცი დაახლოებით. უშუალოდ აი გორის მერის წარმომადგენლები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, ან იგივე საბუთების მოწოდება ხელი შეშლა რამე ხო არა, ჩემი ფაქტ-ჩეკში ყოფნის დროს ხშირად იყო განსაკუთრებით რეგიონალურ ჟურნალისტებზე, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის წევრები თუნდაც აი Facebook-ზე ტროლები ახსენენ და სხვადასხვა სახის მაქსიმალურად ცდილობენ, რომ გამჭირვალეობას ხელი შეუშალონ. ამ შემთხვევაში გორში რა ვითარება? არა, მე ნამდვილად ვერ ვიტყვი იმას, რომ რაიმე სახით ხელი შემეშალა, თუნდაც ადგილობრივი თვითმმართველობისთან ურთიერთობის დროს 10 დღის ვადაში მე ვიღებ ყველა ინფორმაცია თქვენთვის მოწოდებს. და სხვათა შორის ახლა იმედია გორის მაჟორიტარ დეპუტატთან შეთანხმებული ინტერვიუ არ ჩაიშლება ამ ეთერის შემდეგ მე შეთანხმებული ვარ იოსებ მაკრახიძესთანაც ინტერვიუს ჩაწერას. ჩვენს მოგაწოდეთ ეგ. ასევე ვადასტურებ საქმიანი დილის ბიზნეს მედია საქართველოს და ტევ პირველის სახელით ჩვენს ინტერესს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში სუბიექტები და ობიექტები ფაქტ-ჩეკის ამ კონკრეტული მასალისა, რომელთაც არაერთხელ შეეხმიანა ჩვენი მთავარი პროდიუსერი, კვლავ ძალაშია ნებისმიერ დროს თქვენთვის ამ ეთერში, ნებისმიერ რეჟიმში და ფორმატში, დისტანციაზეც მათ შორის ჩვენს კითხვებზე პასუხის გაცემა. მე მგონი ფედერალურ დონეზეც არ ვიხცვენთ ხავს, თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. კარგი მასალა გვაქვს მომზადებული აუდიტის სამსახურის ანგარიშზე დაყრდნობით, რომელსაც სულ რამდენიმე წამში შემოგთავაზებთ მეორე ლოკაციიდან შემოგიერთებით მე სულ ცოტა ხანში. ნამდვილად საინტერესო მასალა გიორგი ეს უნდა ვთქვათ და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს მცირედი ამონარიდი იქნება ამ ანგარიშიდან, რომელიც ცალკეულ საინტერესო მუხლებსაც სატელევიზიო ვერსიის სახით წარგიდგენთ. შემოგთავაზებთ სხვადასხვა რუბრიკაში ეტაპობრივად ამ მის ნაწილებს. თუმცა ის უნდა აღვნიშნოთ, რომ გიორგი შემოგვიერთდება და ახლა მოკლედ გვეტყვის იმ მონაცემებს, რომელიც 2016 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიშის შესახებ მოხსენებაზე დაყრდნობით არის მომზადებული და ავტოპარკთან დაკავშირებულ მონაცემებს ეხება. თავად ანგარიში კი მოიცავს საკმაოდ მოცულობით ინფორმაციას, რეკომენდაციებსაც და მოდით ამჯერად ნახოთ სწორედ სახელმწიფო ავტოპარკის მოცულობა როგორი არის, რა ხარჯები აქვს და შესაბამისად რამდენ ფინანსებს საჭიროებენ. დიდი მადლობა წარდგენისთვის, მართალია ანა, არც აქ დაგვჭირდა განსაკუთრებული ანალიტიკა. არც მეტი არც ნაკლები, ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს მთავრობის საკუთრებაში 3667 ავტომობილია. მათ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის 2016 წლის დასკვნის მიხედვით, გასულ წელს 53 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების საწვავი დააწვეს. ანუ მოიხმარეს. არ გაგიკვირდებათ და ამ 3667 ავტომობილიდან 1488 მაღალი გამავლობისაა. ანუ ჩვენს ენაზე რომ ვთქვათ, ჯიპის ტიპის მანქანები. ამ სტატისტიკაში სხვათა შორის არ არის შესული სპეციალური სარგებლობის ტექნიკა, ანუ სატვირთოები, ტრაქტორები და სხვა. და ის მხოლოდ სუბუქი და მაღალი გამავლობის ავტომობილებისგან შედგება. ძალიან საინტერესო გრაფიკას ნახავთ ახლა. სამინისტროების მიხედვით ავტოპარკის მონაცემები, რომელიც გრაფიკაზეა წარმოდგენილი, ლიდერი ჩემო ბატონო, შინაგან საქმეთა სამინისტროა 1214. გარემოს დაცვის სამინისტროს 400 ავტომობილი ემსახურება, განათლების სამინისტროს 390 და ყველაზე ცოტა ავტომობილი
ემსახურება საგარეო საქმეთა სამინისტროს. აქ წესით კურცხალი უნდა მქონდეს მე ახლა სახეზე. ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობის და ავტოპარკის შემხედვარე. ისე კიდევ რომელმა სამინისტრომ შეიძლება დაიქვეყნოს შედარებით მეტი მიღწევები, ვიდრე საგარეო საქმეთა სამინისტროა არსებული სამინისტროების ფონზე. ხო და მაშინ რა პრინციპით ხდება სამინისტროების წახალისება, თუნდაც ავტომობილებით. კარგი, გავაგრძელოთ. აუდიტის ანგარიშის მიხედვით განათლების და მეცნიერების სამინისტროს კონტროლირებული საბიუჯეტო ორგანიზაციების ჩათვლით ბალანსზე ერიცხება 233 ავტოსატრანსპორტო საშუალება და 40 ერთეული სასწავლო სამეურნეო დანიშნულების ტექნიკა, რომელთა გამოყენება 2016 წლის განმავლობაში საერთოდ არ მომხდარა. ამავე ანგარიშის თანახმად, ანუ აუდიტის ანგარიშის მიხედვით 2016 წელს ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს საწვავ საფოხი მასალების შეძენის ხარჯის მუხლიდან გაცემული საბიუჯეტო სახსრების მოცულობა წინა წელთან შედარებით 7.8 მილიონი ლარით შემცირებულია და როგორც მოგახსენეთ 53.4 მილიონ ლარს შეადგენს. თუმცა საყურადღებოა, რომ აღნიშნული მუხლი არასრულად ასახავს ამ მიზნობრიობით გახარჯულ სახსრების მთლიან ოდენობას, რამდენადაც გარკვეული საბიუჯეტო ორგანიზაციების შემთხვევაში ადგილი აქვს საწვავის ხარჯების სუბსიდიების სხვა დანარჩენი ხარჯის მუხლიდანაც. თუმცა რადგანაც ხაზინის მონაცემებში განცალკევებულად არ არის წარმოდგენილი აღნიშნული მუხლიდან გაწეული ხარჯები, ვერ ხერხდება ჯამურად წლის განმავლობაში საწვავზე მიმართული საბიუჯეტო სახსრების ოდენობის დადგენა. სხვათა შორის ანგარიშის მიხედვით ერთ ავტომობილზე წლის მანძილზე გაწეული ხარჯები ძირითადად ჯამში 4.300 ლარიდან 7.800 ლარამდე მერყეობს. აი ეს არის ის ხარჯი, რომელიც საშუალოდ იწევა ერთ ავტომობილზე, რომელსაც დღეს საქართველოს სახელმწიფო ბიუროკრატია ფლობს. კარგი, ჩვენ ახლა შეგვიძლია უკვე შესვენება გავაკეთოთ ესეთი დრამატული რუბრიკის შემდეგ. მინდა მადლობა გადაუხადო ზაზა აბაშიძის და მის სტუმარს. დარწმუნებული ვარ, რომ ზაზა კიდევ გაგვანებიურებს და უფრო აქტიურადაც სხვადასხვა რუბრიკებით. მოდი ვნახოთ კიდევ რა მოხდა მნიშვნელოვანი 8 ივნის საქართველოსა და მსოფლიოში და შემდგომ უკვე ვიზრუნოთ ჩვენს და თქვენ შემოსავლებზეც იზრუნოთ დროა, რეკლამის დროა TV Pirveliზე. 1946 წლის 8 ივნის კოპენჰაგენში გამართულ ანტიჰიტლერულ კონგრესზე ჟურნალისტთა საერთაშორისო ორგანიზაცია დაარსდა. სტრუქტურა 21 ქვეყნის წარმომადგენელთან თანამშრომლობით შეიქმნა. ორგანიზაციის მთავარი ამოცანა იყო მსოფლიოში მედიის წარმომადგენელთა უფრო მყარი კონტაქტისა და თანამშრომლობის უზრუნველყოფა, ჟურნალისტური პრინციპების დაცვა, ინფორმაციის შეუზღუდავად გავრცელება და მსოფლიოში მშვიდობის საწინააღმდეგო პროპაგანდასთან ბრძოლა. ჟურნალისტების საერთაშორისო ორგანიზაციის უმაღლეს ორგანოდ განისაზღვრა კონგრესი, რომელიც 5 წელიწადში ერთხელ იკრიბება. 1938 წლის 8 ივნის იაპონიის ბომბდამშენმა ჩინეთის ქალაქ კანტონის დაბომბვა დაიწყო. ეს იყო მეორე მსოფლიო ომის პერიოდში განხორციელებული ყველაზე მასიური და ფართომასშტაბიანი დაბომბვა. შედეგადაც განადგურდა ათეულობით ქალაქი და დაიღუპა ათასობით ადამიანი. 1879 წლის 8 ივნის ამერიკელმა გამომგონებელმა აივზ მაკგაფნიმ დააპატენტა მსოფლიოში პირველი მტვერსასრუტი. მტვერსასრუტი მსუბუქი და კომპაქტური იყო, თუმცა ექსპლუატაციაში მოუხერხებელი, რადგან მტვრის შესასრუტად მუდმივად სახელური სტრიალი და პარალელურად მოწყობილობის გადაადგილება იყო საჭირო. პატენტის მიღების შემდეგ მაკგაფნიმ ბოსტონში საწარმო გახსნა და მასში დამზადებულ მტვერსასრუტებს $25 ყიდდა. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში TV Pirvelis მაყურებლებისათვის და რა თქმა უნდა, გაქვთ შესაძლებლობა გვისმინოთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. კიდევ ერთ გამოფენაზე უნდა მოგიყვეთ. გამოფენების ცენტრი EXPO Georgia ხვალიდან 11 ივნისის ჩათვლით უქმეებზე ღვინის მოყვარულებს ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების საიუბილეო მეათე საერთაშორისო გამოფენაზე WINEEXPO 2017-ზე გეპატიჟებათ. ბიზნეს ფორუმის ორგანიზატორების მიზანია, რომ ამ ექსპოზე გაფართოვდეს თავად ამ სფეროს წარმომადგენელ ბიზნესებს შორის დისტრიბუტორებთან
მწარმოებლებთან, ბაიერებთან და შესაბამისი დანადგარების და აპარატურის მწარმოებლებთან ურთიერთობები და დარწმუნებული რომ ამის ყველანაირი შესაძლებლობა იქნება, თუმცა ყველა დანარჩენ გარემოებაზე, რომელსაც ექსპო დაგახოდრებთ, ამაზე ნინო გამრეკელი, ექსპო ჯორჯიას პროდუქტის განვითარების დეპარტამენტის უფროსი მოგვეცდის უფრო მეტ ინფორმაციას. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო. მოგესალმებით. მადლობა მის რომ დილნახავთ ჩვენთან ერთად. მეათე საერთო გამოფენა დაიწყება ხვალ, გუშინ პრესკონფერენციაც იყო და საინტერესო ინფორმაცია მიიღეს მედიის წარმომადგენლებმა და შესაბამისად საზოგადოების ნაწილმა, რაც ჩვენს ეთერში არ იყო და ჩვენმა მაყურებელმა არ იცის. როგორი იქნება ხვალიდან 11 ივნისის ჩათვლით ეს გამოფენა, ვისთვის არის განკუთვნილი და რა შედეგებს ელოდებით? აუცილებლად გაგაცნობთ, რადგან წელს ძალიან საინტერესო პროგრამა გვაქვს გამოფენის ფარგლებში, საინტერესო როგორც სპეციალისტებისთვის, ასევე რიგითი დამთვალიერებლისთვის და აი ამ ნიუანსებზე ყურადღების გამახვილება ნამდვილად მნიშვნელოვანია. ამ 10 წლის განმავლობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იქცა შემაჯამებელ და რეგიონში ყველაზე მნიშვნელოვან დარგობრივ გამოფენად. წელს უკვე გამოფენა თავს უყრის 100-ზე მეტ კომპანიას 11 ქვეყნიდან. როდესაც ჩვენ საუბრობთ 11 ქვეყანაზე, აქ უნდა აღინიშნოს, რომ რა თქმა უნდა, ღვინის წარმოების მხრივ წარმოდგენილია ქართული პროდუქცია, ქართული საწარმოები, მაგრამ ტექნოლოგიების, სხვადასხვა ტიპის საკონსულტაციო სერვისის მიმართულებით იქნება ეს ასევე დამხმარე მასალები თუ ტექნოლოგიები, დისტრიბუციის კუთხით წარმოდგენილნი არიან უცხოური კომპანიები 11 ქვეყნიდან. ჩვენი გამოფენის ალბათ ძირითადი ამოცანა და ჩანაფიქრი, რაც 10 წლის წინ მქონდა, ცოტა ამბიციური და შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ განხორციელდა, იყო იმ უნიკალური საქმიანი პლატფორმის შექმნა კომპანიებისთვის, სადაც შეძლებდნენ საქმიანი კონტაქტების დამყარებას უფრო ღვინის რეალიზაციის და პოპულარიზაციის მიმართულებით. ამ მხრივ ჩვენ გამოფენას ძალიან დადებითი დინამიკა აქვს, სულ უფრო ბევრი უცხოელი ტრეიდერი სტუმრობს, შარშან გვყავდა 500-მდე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი ჩამოსული როგორც დამთვალიერებელი სწორედ იმისთვის, რომ გაეფორმებინათ ხელშეკრულებები ქართულ მწარმოებლებთან. წელსაც ველოდებით არაერთ ჯგუფს, როგორც ტრადიციულად დაინტერესებული ქართული ღვინით ბაზრებიდან, ასევე თქვა ჩვენთვის უფრო საინტერესო ახალი ბაზრებიდან, იაპონიიდან ჩამოდის მაგალითად ტრეიდერების ჯგუფი, ენოლოგების, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, ასე რომ ძალიან ისეთ მნიშვნელოვან, ხო, ძალიან მნიშვნელოვან საქმიან გარემოს ქმნის გამოფენა და რაც თავარია სპექტრი მონაწილეების გაიზარდა. ალბათ ეს არის საგულისხმო, რომ ცნობილი კომპანიების გვერდით სულ უფრო აქტიურად იღებენ მონაწილეობას დამწყები მეღვინეები, საშუალო და მცირე ზომის მარნები. მათი მონაწილეობა განსაკუთრებით მრავალფეროვანია. რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს მცირე მეწარმე მეღვინე ან საშუალო მეწარმე მეღვინე იმისათვის, რომ ასეთ გამოფენაში მონაწილეობა მიიღოს? ეს არის ბაზრისთვის საინტერესო, ვთქვათ, მასალის მიწოდება მხოლოდ რაოდენობრივად უზრუნველყოფა პროდუქციის თუ რა იყო ის ერთად კრიტერიუმები, როდესაც მონაწილეებს თქვენ საქართველოსთან ღვინის წარმოებლებს არჩევდით ან განიხილავდით მათ წინადადებებს? ვთქვათ, განსხვავებით ფესტივალის ფორმატის ღონისძიებებისგან, ჩვენ გამოფენაზე მონაწილე უნდა მოვიდეს მომზადებული. ეს უნდა იყოს ისეთი მარანი, თუნდაც პატარა მარანი, მაგრამ რომელსაც უკვე აქვს, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ინდუსტრიული რაოდენობა ღვინის. ანუ მზად არის, რომ თუნდაც მცირე რაოდენობა, მაგრამ შესთავაზოს როგორც საექსპორტოდ, ასევე შიდა ბაზარს და ეს ღვინო უნდა იყოს გამზადებული რეალიზაციისთვის, მას უნდა ქონდეს შეფუთული სახე, ანუ გარკვეული უკვე ბრენდირება, ბოთლის ღვინოზეა საუბარი, ის უნდა იყოს სერტიფიცირებული და უნდა ახლდეს შესაბამისი დოკუმენტაცია, რაც თქვა ლაბორატორიული დასკვნები, რაც საექსპორტოდ არის მნიშვნელოვანი, რადგან როგორც მოგახსენეთ, ძირითადი ჩვენი აუდიტორია, ვიზეც ვაკეთებთ აქცენტს, ეს არიან უცხოელი ტრეიდერები და როდესაც გამოფენაზე მოდიან ღვინის გასასინჯად, რა თქმა უნდა, აინტერესებთ ისეთი ღვინის დაგემოვნება, რომლის შესყიდვაზეც შეუძლია ნაწარმოან მოლაპარაკება. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყოველთვის საინტერესოა დამწყები მარნებისთვის мотиваციის მიცემა და ამიტომ თქვათ ისეთი პატარა საწარმოები, ისეთი პატარა მარნები, რომელსაც თქვათ აქვთ 5000 ლიტრამდე, ან შეიძლება იყოს ეს 3000 ლიტრი, ისინიც დაიშვებიან გამოფენაზე, მათთვის კეთდება სპეციალური კუთხე, ეს არის ერთობლივი სტენდი, სადაც ძირითადად ალბათ 100% იქ წარმოდგენილი ღვინის არის ქვევრში ნაწარმოები ღვინო და მრავალი მათგანი ნატურალური ღვინო. თუმცა ინტერესი ამ ნაწილში ევროპული
ევროპული, თქვათ, სადისტრიბუციო კომპანიების მხრიდან არსებობს, იმიტომ რომ სწორედ ასეთი ბუნებრივი, თქვათ, გარემოებებით შექმნილი ღვინის პროდუქცია მათთვის საინტერესოა. კიდევ ერთი ნაწილი მინდა გითხოს, თქვენ სწორედ ამ თემის გაგრძელებაზე, თქვენ ტენდენცია გარკვეულწილად გეცოდინებათ, სწორედ იმ ტრეიდერების, რომლებიც სტუმრად აპირებენ ჩამოსვლას, რა ტიპის ღვინოები აინტერესებთ მათ უფრო, რომელ მიმართულებაზე არიან აქცენტირებულები და ორიენტირებულები და წინა 9 ექსპოდან გამომდინარე, რომელ ღვინოს აქვს უფრო მეტი წარმატება, როგორ ღვინოს აქვს უფრო მეტი წარმატება. თუ კი 10 წლის წინ ჯერ ესე ვერ ვსაუბრობდით იმაზე, ჯერ კიდევ ქართული ღვინო თავისი ნიშის ძიებაში იყო საერთაშორისო ბაზარზე და ვთქვათ იყო საუბარი იმაზე, რაზე გაკეთებული იყო აქცენტი ევროპული ტიპის ღვინოზე, ვთქვათ რა ნიშაში ჩამჯდარიყავთ იქნებოდა ეს ჩილეს თუ საუთ აფრიკის ღვინოების მიმსგავსებული პროდუქტი. ამ წლების განმავლობაში გამოიკვეთა პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ქართულ ღვინოს უკვე აქვს თავისი სწორი მიმართულება ნაპოვნი და ეს ძალიან დიდ წილად დამსახურება არის აი იმ ექსპერტების, რომლებიც ხშირად ჩამოდიოდნენ საქართველოში, მენოლოგების, რომლებიც არიან სწორედ ახალი საინტერესო ღვინის ძიებაში და დაინახეს ეს პოტენციალი აქვს, სწორი მიმართულება, სწორი კონსულტაცია გაუწიეს ჩვენს წარმოებლებსაც და იმ ინსტიტუციებს, რომელიც ზრუნავენ ქართული ღვინის მარკეტინგზე და ვთქვათ პოპულარიზაციაზე და ცალსახად ეს მაინც ის ნიშა, რაც აქ აინტერესებთ ის პროდუქტი, ეს არის სახასიათო ღვინოები, ხასიათიანი ქართული ტიპის ჯიშობრივად საინტერესო ღვინო, ვთქვათ მათ შორის იქნება ეს ქვევრში დაყენებული თუ ნატურალური ღვინოები თუ ანუ ის მიმართულება, რაც რა თქმა უნდა ჩვენ განგვასხვავებს და რაღაცა უნიკალურობას აძლევს ქართულ ღვინოს. სწორედ აი ესეთი ღვინის ძიებაში ჩამოდიან ისინი საქართველოში, მეტ წილად რა თქმა უნდა, როდესაც ჩამოდიან ჩვენს გვეკითხებიან რჩევას, სად არის წარმოდგენილი აი ესეთი ვთქვათ უფრო სპეციფიური, უფრო ჩვენი ტექნოლოგიით დაყენებული ღვინოები და აი ასეთ ღვინოს სინჯავენ. ამ ხრივ ალბათ უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან დადებითი შედეგი ჰქონდა იმ კონკურსს, რომელსაც 9 წლის განმავლობაში ვატარებთ გამოფენის ფარგლებში, ეს არის საერთაშორისო კონკურსი და აქ ქართულ ღვინოებს აფასებენ უცხოელი ჟურის წევრები. წელსაც იქნება ეს შესაძლებლობა და წელსაც გეცოდინება გამარჯვებული. სანამ დრო ამოგვიწრება, მინდა ვიკითხო გარდა უცხოელი ტრეიდერებისა, ქართული კომპანიები, რომლებიც თქვა დისტრიბუციას ახდენენ ან საკუთარ ქსელურ მარკეტებში განათავსებენ ღვინოებს, მათთვის საინტერესო რა უნდა იყოს ექსპოზე, რა მოამზადეთ მათთვის და რას ნახავენ გამოფენაზე. პირველ რიგში ჩვენ ვზრუნავთ, რა თქმა უნდა, შიდა ბაზარზე ქართული ღვინის ასე ვთქვათ, რეალიზაციის ზრდაზე, ამ მიმართულებით, ვეპატიჟებით, ყველა იმ ობიექტს, სადაც ხდება ღვინის რეალიზაცია, მიწოდება, ეს არის სასტუმროების ქსელები, რესტორნები, არა მხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონის მასშტაბით, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან ვეპატიჟებით შესაბამისად კომპანიებს, მათ ექნებათ საქმიანი გარემო, ისინი ჩამოდიან ბიზნეს ვიზიტორების სახით და ქართული კომპანიებიც მოდიან სწორედ ამ სტატუსით, მათ აქვთ სპეციალური გარემო, რომ დააგემოვნონ სწორი აქსესუარები ჩუშის ჭიქებზე, სწორ ტემპერატურაზე, ასე ვთქვათ, შენახული ღვინო და იცით რა, პირველ რიგში იქნება ეს ვთქვათ საქმიანი დამთვალიერებელი, ჩვენ ვთქვათ რესტორნების წარმომადგენელი, თუ უბრალოდ ღვინის მოყვარული, პირველ რიგში გამოფენა აიძლევა ამ საშუალებას, ანუ პირდაპირ, როდესაც აგემოვნებ და უკვე შეგიძლია ვთქვათ გაესაუბრო მწარმოებელს, გაუწიო შენი აზრი, რა თქმა უნდა, ეს უფრო ამარტივებს გადაწყვეტილების მიღების პროცესსაც და უფრო ამარტივებს იმას, რომ ქართული რესტორნები თუ სასტუმროების სარესტორნო მიმართულება ღვინის მხრივ დიდრდება უფრო საინტერესო პროდუქციით. როცა მთელ პალიტრას პრინციპში ერთიანად ხედავ და გაქვს შესაძლებლობა რომ გააკეთო არჩევანი. დარწმუნებული ძალიან ბევრი კონტრაქტის წინაპირობა გახდება მეათე საიუბილეო ფესტივალი, ხვალიდან გაიხსნება ექსპო ჯორჯიაში ღვინის გამოფენა. ნინო გამრეკელი გსტუმრობდა ექსპო ჯორჯიას პროდუქტების განვითარების დეპარტამენტის უფროსი. ჩვენ აუცილებლად მივატევნებთ ამ გამოფენას თვალყურს და საქმის კურსში გამყოფებთ ყველა იმ მოვლენის და პროცესის, რაც იქ განვითარდება. თან ველოდებით სწორედ კონკურსის გამარჯვებულებს, რომელიც ნინომ დაგვიანოსა და საქმიანი დილის მაყურებელი აუცილებლად გაიგებს, ვინ იქნება გამარჯვებული და რა შედეგებით დასრულდება ეს გამოფენა. პრინციპში ამას თლად რამდენიმე დღეში ვერ გავიგებთ, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში დავითვლით შედეგებს. მადლობა ქავდონინო კიდევ ერთხელ სტუმრად
სტუმრებისათვის ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გადავხედოთ მომდევნო დღეების ამინდის გრძელვადიან პროგნოზს, შემდეგ მცირე რეკლამაზე გავიდეთ და წინ საინტერესო რუბრიკა გველოდება დეველოპერული რუბრიკის სტუმრები დღეს ლიკა ქარდავასთან საკმაოდ უხვად იქნებიან. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. გვიყურებთ პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების საერთის და თბილისის საშუალებით. ხუთშაბათია და ლიკა ქარდავას დეველოპერული რუბრიკის დროც მოვიდა. საინტერესო ეთერი გელოდება წინ დამერწმუნეთ. შესაბამისად უნდა დაელოდოთ ბოლომდე, დასრულებამდე და კარგად და ყურადღებით მოусმინოთ. ახლა კი ლიკას და მესტუმრებს წარვადგენ ლიკა დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისანი მივესალმები საქმიანი დილის მთელს გუნდს და რაც დავარია მაყურებელს. ჩვენ დღეს ექსკლუზიურად წარმოვადგენ TBC ბანკისა და ICT-ის ერთობლივ პროექტს უახლეს კვლევას 2017 წლის პირველი კვარტლის, რომელიც აშუქებს უძრავი ქონების ფასის ინდექსს. ჩემი სტუმრები არიან ოლგა აშგიბეცევა, რომელიც წარმოადგენს ICT-ის კვლევითი დეპარტამენტის მკვლევარს და ვლადიმერ მაგნარაძე, რომელიც უზრუნველყოფის და შეფასების დეპარტამენტის ხელმძღვანელია. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ოლგა, my pleasure to welcome you in real estate TV rubric. მოგესალმებით უძრავი ქონების ტელერუბრიკაში. ვლადიმერ, ვისაუბრებთ მეთოდოლოგიაზე. You have recently released Olga the latest survey of real estate კვლევას თავაზობთ უძრავი ქონების ინდექსს, რაც პირველი კვარტალის მოპოვებულ ინფორმაციას წარმოაჩენს. შეგიძლიათ უფრო ჩაუღრმავდეთ ძირითად აღმოჩენებს ვიმართოთ იმ მეთოდოლოგიის გათვალისწინებთ, რომელსაც თქვენ იყენებდით მონაცემთა გაანალიზების ჭრილში. ეს იქნება საცხოვრებელი, კომერციული სფერო, თქვენი კონკრეტული მიდგომა საქართველოს პირობებში. და როგორ იმუშავა ამ ყველაფერმა? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის ფაქტიურად. ჩვენ გლობალური მეთოდოლოგიის ინსტრუმენტი გაგვაჩენია, ეს არ არის მე საქართველოსზე მორგებული, საქართველოს ეს არის რა თქმა უნდა მონაცემთა სპეციფიკური კვლევა, თუმცა უფრო და უფრო ხვეწმას. რაც შეეხება მეთოდოლოგიას, უძრავ ქონების ბაზარს სხვადასხვა მხარიდან ვიკვლევდით, არის მიწოდების, ანუ რა არის გამოტანილი ბაზარზე, რეგისტრირებული, შეძენილი უძრავი ქონება და მოთხოვნის თვალსაზრისით რა გარიგებები დაიდო ამ სფეროში. ასევე ვაკვირდებით ფასთა ტენდენციას და სხვადასხვა მეთოდოლოგიებს ვიყენებთ. უმარტივესი გახლავთ საშუალო ფასებზე დაკვირდება სხვადასხვა რაიონში
აპრილში საქართველოს სხვადასხვა რეგიონებზე, რათა მაქსიმალურად ხარისხიანი მონაცემები დავდოთ და ანალიზი ჩავატაროთ. მეორე გზა, როგორც წარმოადგენთ ფასებს, ვიყენებთ მაჩვენებლებს, ეგრეთ წოდებულ ინდექსებს. ეს არის ასევე მსოფლიო მეთოდოლოგია უძრავი ქონების ფასთა მერყეობის ძალზე საინტერესოა. ჩვენ გააფართოვეთ კვლევის ჩარჩოები, უკანასკნელი კვლევის თვალსაზრისით მეხუთე გამოცემის თვალსაზრისით როგორ მუშაობდით ამ რეგიონებზე დაუშვათ რა ინსტრუმენტები გამოიყენეთ და აი როგორ მოხდა ამითი ინფორმაციის მიღება. ამჟამად და რა წყაროები გაგესახებათ? წყაროები განსხვავებულია. მიწოდება მოთხოვნის თვალსაზრისით ჩვენ ღია წყაროებით სარგებლობთ. საშუალო ფასებზე და ინდექსებზე ჩვენ რეესტრის მონაცემებს ვეყნობოდით, ასევე ვებგვერდის და სარეკლამო წყაროებს. რაც სარეკლამო გახლავთ ჩვენი ძირითადი წყარო ფასებთან დაკავშირებით. ანუ ისინი გვაწვდიან ბაზარზე შემოთავაზებულ ფასებს. და თქვენ ალბათ ამას ყველაფერს არეგულირებთ, ათანხმებთ. არსებობს მეთოდოლოგია ძალზე განშტოებული, დეტალური, თითოეულ რაიონზე დაკვირვების, თითოეულ ქალაქზე ანალიზის განსახორციელებლად 6.1% პირველ კვარტალში გვაქვს ზრდა. შევადარებთ წინა წლის მაჩვენებლებს. ყველაზე უფრო ცხელი წერტილები ბაზრის საცხოვრებელი ფართის 6.1 საქართველოს მოიცავს, მაგრამ უფრო თუ ისე და ისე ჩაუღრმავდებით. რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო ცხელი წერტილი თბილისი გახლავთ. 14% გახდათ ზრდა. ეს არის დადებული გარიგებების რაოდენობა, ანუ მთლიანად ბაზარი ამ მონაცემით გაიზარდა. თბილისში ეს ფაქტურად ახალი მიწოდების რესურსებს ითხოვს, ანუ მიწოდება იზრდება მოთხოვნის დის საფუძველზე. კომერციულ უძრავი ბაზრის თვალსაზრისით რა სიტუაციას ვაკვირდებით, ასევე ეს ზრდას ხედავთ ჩვენ. ახალი მიწოდების ხაზების თვალსაზრისით, ახალი გარიგებების გაფორმების ჭრილში, მაგრამ ისეთი დინამიური არ გახლავთ ეს და როგორც საცხოვრებელ სექტორში, იმიტომ რომ კომერციული ფართები უფრო ძვირებია. ძალიან საინტერესოა ბატონ ვლადიმერთან გადავა. რას გვეტყვით, ანუ რა არის ისეთი გამოკვეთილი ტენდენციები იგივე საფასო კუთხით, რომელია ყველაზე ძვირადღირებული უბანი დედაქალაქში და ასევე ვინაიდან ეს კვლევა ფარავს რეგიონებსაც, საინტერესოა რეგიონებში რა ტენდენციები იკვეთება. მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს. ორი სიტყვით ტენდენცია შეიძლება ესე ითქვას, რომ უძრავი ქონების ბაზარი იზრდება და ფასები მცირდება, ეს ძირითადი ტენდენცია. შევხედოთ პირველ კვარტალს 2017 წლის, საერთოდ ჩვეულებრივ სეზონური ფაქტორიდან გამომდინარე იანვრის თვე ყოველთვის არის ყველაზე უფრო ასე ვთქვათ დაბალი სეზონი. ნაკლებად აქტიური, შემდგომ თან ასე ვთქვათ ზრდის ტენდენცია აშკარაა. შესაბამისად ეს ტენდენცია შენარჩუნდა მიმდინარე წელსაც, იანვარი ყველაზე დაბალი აქტივობით გამოირჩეოდა, თუმცა თებერვალი-მარტმა ასე ვთქვათ თანდათან თავისი ასე ვთქვათ კვალი დაამჩნია კვარტალს და კვარტალი საკმაოდ მაღალი ზრდით გამოირჩევა. თბილისის მასშტაბით თუ შევხედავთ, ზრდა არის 14.5%, რაც წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით. წინა წლის პირველ კვარტალთან შედარებით. თბილისი საკმაოდ გამორჩეულია უძრავი ქონების ბაზარზე საქართველოს ჭრილში თუ შევხედავთ, ფაქტიურად ტრანზაქციების 38.7% პერიოდში 40%-საც კი აღემატება ხოლმე თბილისის მთლიანი წილი, თბილისის წილი საქართველოს უძრავი ქონების ბაზარში ტრანზაქციების რაოდენობას თუ შევხედავთ. ბაკო, თქვენ ახსენეთ, რომ ფასების კლების ტენდენცია შეინიშნება. კონკრეტულად თუ შეგვიძლია ვთქვათ, დაახლოებით ამდენი პროცენტით და რომელ უბნებში, რომელი ტიპის უძრავ ქონებაზე შეინიშნება ფასების კლება. ეს ეხება მხოლოდ გასაყიდ ფასებს თუ ასევე გასაქირავებელ ფასებს? იოთონ, ჩვენ ვაკვირდებით ფასების ინდექს თბილისის დონეზე და არ ჩავდივართ უბნებისა და თბილისის რაიონების დონეზე. უყურებთ შემდეგ ჭრილში, ეს არის საცხოვრებელი ქონება და კომერციული ქონება. ვაკვირდებით საცხოვრებელი ქონების შემთხვევაში ქირის ასე ვთქვათ დინამიკას და თავისთავად კომერციული ქონების შემთხვევაში იჯარის დინამიკას. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საცხოვრებელი ქონების მიმართულებით, როგორც გაყიდვის ფასის ინდექსი, ასევე ქირის ფასის ინდექსი ორივე შემცირდა.
თუ შევხედავთ კვარტალს, საშუალოდ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 5%, 5.1%-ით, ასე ვთქვათ, შემცირდა ინდექსი თვითონ. ეს ხდება მიწოდების ზრდის პარალელურად, აკო, ანუ რეალურად მიწოდების ტენდენცია საკმაოდ მზარდია. მიწოდებას ვაკვირდებით ხოლმე მხოლოდ ქალაქ თბილისში ამ ეტაპზე. თუ შევხედავთ რაოდენობრივი თვალსაზრისით, აქ ასე ვთქვათ, ზრდა მიწოდების თვალსაზრისით არის რაღაც 10%-იანი, თუმცა ფართობის მიხედვით არის კლება პირველ კვარტალში წინა წლის პირველ კვარტალთან შედარებით. ცოტა სპეციფიკა ახასიათებს მიწოდებას, რადგან ჩვენ ვაკვირდებით, ვიყენებთ ოფიციალურ წყაროს, ეს არის ზედამხედველობის სამსახურის ინფორმაცია, ანუ როდესაც სრულდება პირობითად კორპუსი, ხდება მისი, ასე ვთქვათ, ექსპლუატაციაში მიღება და მიწოდება ხდება ასე ვთქვათ, არა კონკრეტულად ერთი ქონების, არამედ მთელი კორპუსი, ასე ვთქვათ, როგორც ერთეულის განგარიშებით, ასევე ფართობის განგარიშებით, მთლიანად ეს ერთი მთლიანი კორპუსი აღმოჩნდება ხოლმე მიწოდებაში. ამიტომ ცოტა კვარტლის დონეზე ცოტა უცნაური სპეციფიკა ახასიათებს მიწოდებას. აი, ამჯერად გამოვიდა ესე, რომ კვადრატული მეტრებით თუ შევხედავთ, მიწოდება შემცირდა პირველ კვარტალში წინა კვარტალთან შედარებით. მაგრამ ერთეულის მიხედვით თუ ვიტყვით რამდენი შენობა დასრულდა თბილისში და ექსპლუატაციაში შევიდა ხო დაახლოებით 300 სადღაც კი საკმაოდ სადღაც ასე 194 ერთეული შენობა არის. ჯამშედაც 300,000 კვადრატული მეტრია ჯამში. ძალიან საინტერესოა რეგიონები, განსაკუთრებით ქუთაისის მიმართ ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი ინტერესია ინვესტიციების თვალსაზრისით. რა ხდება ფასების კუთხით და რამდენად ეს ზრდის ტენდენცია შეინიშნება? ქუთაისი და ბათუმის საპილოტე ქალაქებია, თავისთავად პროექტის ფარგლებში ჩვენ ადრეც დავპირდით, ასე ვთქვათ, ჩვენს მომხმარებლებს, რომ კვლევის გეოგრაფიულ არეალს გავაფართოვებდით. ქუთაისი და ბათუმი შეირჩა იმ თვალსაზრისითაც, რომ თუ ქალაქების ჭრილში შევხედავთ თბილისის, ბათუმის და ქუთაისის წილად მოდის ტრანზაქციების ნახევარზე მეტი, ანუ ყოველი მეორე ტრანზაქცია ამ ქალაქში ხდება. თუმცა გადავწყვიტეთ ჩაგვერთო ეს ორი ქალაქი, თუმცა აქ ვაკვირდებით მხოლოდ საცხოვრებელი ქონების ფასების ინდექს, ტრანზაქციების რაოდენობა შედარებით ცოტაა. ფასების შედარება დედაქალაქი, ვთქვათ, ბათუმთან და ქუთაისთან, აი როგორ შეგვიძლია, რომ ეს სამი ქალაქი პრინციპში ბათუმში საშუალო ფასი $700 აღემატება კვადრატულ მეტრზე. რაც უახლოვდება დედაქალაქის მაჩვენებელს. უახლოვდება დედაქალაქის საშუალო მაჩვენებელს, თუმცა ინდექს თუ შევხედავთ ბათუმში პირობითად ზუსტად რო ვთქვათ, ამ ბოლო პერიოდში შეინიშნება ფასების კლება. ქუთაისში საპირისპიროდ კვლევა მაჩვენა, რომ ინდექსი, ასე ვთქვათ, გაყიდვის ფასის ინდექსი გაიზარდა, თუმცა კვადრატული მეტრის საცხოვრებელი ქონების ფასი აქ დაბალია თითქმის, ასე ვთქვათ. ბათუმის, როდესაც ჩავხედე რეპორტს, იქ იყო მოცემული ესეთი ციფრი, ანუ თითქმის ბათუმის ფასის ნახევარია, ხო, ქუთაისში კვადრატული მეტრის ფასები. კი ბატონო, რაღაც 320-350 $10 ფარგლებში კვადრატულ მეტრზე. კიდევ ხომ არ დაასახელებდით რაიმე ესეთ მნიშვნელოვან ტენდენციას, რასაც კვეთავს ეს, ასე ვთქვათ, ანგარიში და მომავალში შემდეგ ანგარიშებში რაიმე სიახლეებს თუ უნდა ველოდოთ, ვთქვათ, აი ამ კვლევის მასშტაბის და კონტენტის კუთხით. მოგახსენებთ, გაყიდვების კუთხით უყურებთ ასევე მთელს ქვეყანას, თუ რა ხდება რეგიონალურ ჭრილში, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თბილისის შემდგომ ყველაზე უფრო მეტად გამოირჩევა რეგიონი, ასე ვთქვათ, კახეთი და შემდგომ აჭარა, აქ 10%-ს აღემატება გაყიდვების თვლიანი რაოდენობის მიხედვით თითოეული რეგიონის წილი და რაც შეეხება კიდევ მნიშვნელოვან ტენდენციებს, მიწოდებას ვაკვირდებით, მაგრამ ვფიქრობთ, რომ პერსპექტივაში მიწოდება შევხედავთ უკვე დედაქალაქის რაიონების ჭრილში, რაც უფრო საინტერესო იქნება ამ ეტაპზე მხოლოდ დედაქალაქის დონეზეა და ასევე ვფიქრობთ მიწის ინდექსის დამატებას ესეთი და ძალიან საინტერესო კომპონენტი იქნება და გამოსადეგი ბევრი ინვესტორისთვის და უძრავ ქონებაში ჩართული, ასე ვთქვათ, ორგანიზაციისთვის. ეს უახლოესი შემდეგ კვარტლის, ასე ვთქვათ, ანონსი სიახლეებს უნდა ველოდეთ. ვფიქრობთ, რომ არა მხოლოდ გეოგრაფიული არეალი, არამედ თემატიკაც, ასე ვთქვათ, გავზარდოთ ამ პროექტის ფარგლებში. ძალიან კარგი. უღმესი მადლობა საინტერესო სტუმრობისთვის. Thank you very much indeed for your
very interesting insights. You are welcome in the next publications to highlight and showcase your next findings. Ისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენი მოხსენების უძრავ ქონებაში ინფორმაცია ძალას, რომ გვიყურეთ, გადავნეთ თვალყური და მიიღეთ სწორი გადაწყვეტილებები. მადლობა ლიკას, მადლობა მის სტუმრებს. ყოველთვის საინტერესო არის ანალიტიკის გავლა, მიღმა კონკრეტული დეველოპერებისა თუ სამშენებლო კომპანიებისა, რომლებიც ლიკა ქარდავას უძრავი ქონების რუბრიკებში მრავლობითში ვამბობთ, რადგან კვირაში ორჯერ ჩვენ უკვე სრულად უთმევთ ეთერს ამ თემას და მე მგონი მე და ლიკა ვეღარ ვწვდებით კიდეც იმ ჭაპანს, რაც რეალურად ამ სექტორის დაინტერესება ჰქვია. რომ გააცნონ რაც შეიძლება მეტ მაყურებელს და რადიო მსმენელს ის სიახლეები. მნიშვნელოვანია ყოველთვის ის ანალიტიკა, რომელთაც ჩვენთან ხშირად წარდგებიან ხოლმე განსაკუთრებით TBC ბანკის წარმომადგენლები, ჩემ პატივისცემა. თქვენ სტუმრებს ლიკა და წარმატებას გისურვებ. მე მგონი ჩვენ ორშაბათს მოვახერხებთ კიდევ, რომ მორიგი რუბრიკა და საკმაოდ საინტერესო წარმოადგინოთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად. მადლობა მათ პარტნიორობისთვის. ტრადიციულად ვაგრძელებთ და უკვე გადავდივართ ეპილოგურ ნაწილზე საქმიანი დილისა. ცხადია ვარ ტევ პირველზე და ცხადია გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. თუმცა მაქვს გამორჩეული ბედნიერება ეს წამები აღსანიშნავი იქნება 8 ივნისის ისტორიაში, რომ წარმოგიდგინოთ ბექა ბაციკაძე, რომელიც საქმის კურსში ჩაგაყენებთ თუ რა საოცრება მოამზადა მან დღეს გუშინდელი ძალიან დატვირთული ეთერის შემდეგ, იმიტომ რომ გადართავდი არჩილო გაჩიციլაძე, გადმორთავდი ირაკლი ლექვინაძე. კიდე უამრავი ხალხი გუშინ სტუმრიანობა იყო დიდი. ხო. დაიტოვეთ ვინმე დღეს ვაქცინებულება. დავიტოვეთ. საინტერესო თემები იქნება დილომშვიდობის მიესალმე მაყურებელს, რადიო მსმენელს. მოგიყვებით და გაგაცნობთ ემიგრანტებს, რომლებიც გრანტებს იღებენ ევროკავშირისგან, არიან ბენეფიციარები, ისინი არიან და მათი ოჯახის წევრები. ასევე ვისაუბრებთ ლუდის აქციზზე. ინდუსტრია ჩვენ ყველამ ვიცით დიდი ხანია რომ ითხოვს აქციზის განაკვეთის გადახედვას, ასე ვთქვათ, და მათი მოთხოვნები იყო რომ მიბმული ყოფილიყო აქციზის განაკვეთი ლუდის ალკოჰოლის შემცველობაზე. პარლამენტში კანონპროექტი უკვე შესულია და განხილვების დაწყებულია. ვნახოთ, გაითვალისწინა თუ არა მთავრობამ ლუდის მწარმოებლების მოთხოვნები. ამაზე ზუსტად 15 საათზე ვისაუბრებთ. კიდევ თემები, მოვლენები, რომლებიც დღის განმავლობაში ბიზნესსა და ეკონომიკაში განვითარდება. 12 საათზე დღეს გვაქვს და ანონსების ალბათ მთავრობის ხდომა. იქ რა ეკონომიკური განცხადებები გაკეთდება ამასთან დაკავშირებით და ზუსტად 15 საათზე ვისაუბრებთ. პრინციპში შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო ანონსიც. გრანტები ემიგრანტების ოჯახის წევრებზე, დაბრუნებულ მიგრანტებზე და იმ ადამიანებზე, ვინც ემიგრაციის მაღალი რისკის ქვეშ იმყოფებიან. ვინ არიან ბენეფიციარები და რა ტიპის გრანტებს იღებენ ევროკავშირისგან? გიყვებით და გაცნობთ პირველები. ლუდის აქციზის განაკვეთის შეცვლაზე საკანონმდებლო ორგანომ განხილვები დაიწყო. რას ითვალისწინებს კანონპროექტი, რას ითხოვდნენ და რა იცვლება მწარმოებლებისთვის. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნესამბების საქმის კურსში. ხდებით ზუსტად 3-ზე, ტევ პირველზე. მე მინდა დავამატო ბექას ანონსს ერთი რამ, რომ 26 საკითხი იქნება განხილვის რეჟიმში, სადღაც დაახლოებით საათსა და 20 წუთში, ინგოროყას 7 ნომერში, სადაც საქართველოს მთავრობა შეიკრიბება და განიხილავენ სხვადასხვა თემებს. ტრადიციულად, როგორც ბექა ბაციკაძემ დაგიანონსათ, ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლების საკითხები კვლავ ავანგარდშია ამ 26 შორის და იმედია არატრადიციულად ტრადიციულები იქნებიან ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლები და მსუყეთ გააკეთებენ კომენტარებს მთავრობის მორიგის ხდომის შემდეგ და არის არგებლებენ და არ გამოიყენებენ ბოროტად ჩვენს საკმაოდ ლიმიტირებულ რესურსებს, რომ ტელევიზიიდან კანცელარიის შენობამდე აბსოლუტურად უმიზეზოდ გადავადგილდეთ. თუ ცხადია
არ გააკეთებთ კომენტარებს. თუ ეს ტრადიცია დაირღვევა და იქნება თქვენი კომენტარები მწყობრი და მერწმუნეთ ეს თქვენ გჭირდებათ პირველ რიგში, ჩვენ ცხადი ამზად ვიქნებით, რომ ხვალ უფრო დეტალური ინფორმაცია შემოგთავაზოთ. 26 საკითხში საკმაოდ დომინანტურები არიან საკითხების წარმოდგენების შემოთავაზებაში. ხვალ, მაგრამ ხვალამდე ვინ მიმიყვანს, ვინ? 3 საათზე. ეს 23 საათზე ბექაბაციკაძის საქმის კურსი ერთვება თელარაგელანტია და საღამოს კიდე 11-ის ნახევარზე რაღაც საკონტროლო გასროლას გააკეთებს. პირველი რა მოიკითხა თუ იცით გაცნობის ასე ხა ანა ოპიაშვილთან ერთად ბექაბაციკაძე. საიდუმლო საკითხი არისო? იქნოს ახლა 5 წუთში იშლებოდეს ის საიდუმლო საკითხი. მოგეთ 26 საკითხი ბევრი არ არისო, ასე გითხრა საქმის კურსის წამყვანმა და სრულად ამბობთ. როგორც გითხარით, დომინანტები იქნებიან დიმიტრი ხუმსიშვილი და გიორგი გახარია საკითხების წარდგენისას, თუმცა საკმაოდ აქტიური და წარმომადგენლობით იქნება გიგლა შვილი ამ დღის ეს რიგის მიხედვით და სხვათა შორის გარემოს დაცვასთან დაკავშირებულ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს და რადიო თავისუფლების მიერ მომზადებული სიუჟეტიდან მცირე სტატისტიკას და მონაცემებს გაგაცნობთ, რომელიც ნამდვილად საინტერესო აღმოჩნდა, მით უმეტეს რომ სულ რამდენიმე კვირაა, რაც დედაქალაქში გარემოს დაფინძურებისათვის ჯარიმები ამოქმედა. თბილისში ფეხით მოსიარულთა განწყობას არც თუ იშვიათად თავად ცხოველების ან ძაღლების მიერ დაფინძურებული გარემო არღვევს. ესე დასასვენებელ პარკებში ხშირად ხდება და ადამიანებთან ერთად ძალიან ბევრი ძაღლი იყრის თავს, რაც ძალიან კარგია და ნინო ლონგურაშვილი რომ აქ იყოს ამას კიდევ უფრო გაავრცელდა, რატომ არის კარგი და როგორი მეგობარია ძაღლი ადამიანის, თუმცა დაარწმუნებული რომ ისიც ამეთანხმება, რამდენად დისკომფორტია, კანონდარღვევაა და უბრალოდ არ შეიძლება რომ პატრონები არ იცავდნენ სისუფთავეს და 50 ლარიანი ჯარიმის შიში საერთოდ არ აწუხებდნენ, შემდეგ კი ყველაფერი უდანიშნულო ძაღლებს ბრალდებათ ისევ ბოლოს და ბოლოს. თბილისის ჯგუფის ქვეითი ინსპექტორები კი მას შემდეგ რაც ეს კანონი ამოქმედა, უპასუხისმგებლო პატრონებს მოულოდნელი შემოწმებისა სიურპრიზებს უწყობენ და 20 აპრილის შემდეგ აჯარიმებენ და აღმოჩნდა რომ აი ამ ვადიდან 22 ადამიანია სულ დაჯარიმებული, რომელიც ვერ ახერხებს რომ ერთდროულად ცხოველების და საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილას სისუფთავის უზრუნველყოფა ერთიან დაიცვას და როგორც მის მეგობარს მოუფრთხილდეს, ასევე თანამოქალაქეებს, რომლებიც ამ პარკში ხვდებიან. ასე რომ მეგობრებო, თუ არ გინდათ რომ ამ 22-ს იქეთ თქვენი სახელდაგვარი გაჩნდეს, თუ ყავთ ცხოველი და მას პარკში ასეირნებთ, დაიცავთ ეს წესრიგი და არა მხოლოდ იმის შიშით რომ ჯარიმა შეიძლება დაგეკისროთ, რომელსაც თბილისის სერვის ჯგუფის წარმომადგენლები პარკში სეირნობისას, მონიტორინგისას გამოგიწერენ ან ასე შემდეგ. ან გქონდეთ იმის იმედი, რომ თქვათ გადაურჩებით ამას და მაინც თქვენ დროს არ იქნება. მაგრამ ეს ჯარიმაც ერთგვარი პრევენციაა. ხო, ანუ არ არის აუცილებელი შედეგი უნდა გამოიყოს. არ არის აუცილებელი რომ ელოდებოდა იმას, ვიღაცა დაგაჯარიმებს თუ არა, უბრალოდ თუ მე მგონი არავის არ უხარია სამსახურში რომ მიტის და ფეხს ისეთ ადგილას დაადგამს, რაც არ უნდა დაადგას. რა მაგავასრულებთ საქმიან დილას? ხო. რა მოხდა? მე გისურვებთ. კარგი, საერთოდ მე გავასწორებ. მე გისურვებთ წარმატებულ შემოსავლიან დღეს და თუ ეს იმის ნიშანი იქნება, რომ ფეხი ჩავდგა და მაინც შემოსდა ესე იყოს. არე, ჩიტებზეა გიორგი, რომელიც ვერ აკონტროლებენ. კარგი ხალხო, ჯანმრთელად ვიყოთ, რაც თავარია, ვიყოთ მოტივირებული საიმისოთ, რომ მოვიქოქოთ მთელი დღის განმავლობაში და ჩვენი შემოსავლები მაქსიმალურად მწყობრად მართოთ და რაც თავარია იყოს პირველ რიგში. საქმიანი ეთერები ჩვენი, რომელიც მთელი დღის განმავლობაში არის ტელეპირველზე განთესილი, ამისთვის ყველანაირ წინაპირობას ქმნის 15 წუთში გვანცალაღიზე სუპერ ისტორიებით, ძალიან გემოვნებიანი კლავ სპიკერებით და სტუმრებით. მე გულწრფელად ახთოვანებული ვარ ქალების ნარატივის რეიტინგითაც და მთლიანად მოწვის იმ დანიშნულებისთვის, ზუსტად რისთვისაც ეს პროექტი შეიქმნა. წარმატებები საქმის კურსს, წარმატებები ანალიტიკას, რომელსაც ელენე კვანჭილაშვილი ამზადებს პარასკევისთვის. წარმატებები ყველას ჩვენ, ტელეპირველის მაყურებელს და რადიო მსმენელს, რადიოებისა თბილისი და ჰერეთი. წარმატებული დღე ჩვენ ყველას და ხვალ დილის 8 საათიდან 8:05 უკლია კვლავ შემოგიერთდებით ამ ეთერში. დარწმუნებული ვიყავით, არანაკლებ საინტერესო ეთერი იქნება ხვალ დროებით.